კიდევ ერთხელ მოგესალმებით, ჩვენ ვაგრძელებთ ჩვენს ტრადიციულ შეხვედრებს და საუბრებს ბიბლიური ისტორიასთან, საღვთო ისტორიასთან დაკავშირებით. ჩვენ გაჩერებული ვიყავით იმ მომენტზე, საუბრობთ აბრაამთან დაკავშირებით და ბოლოს ასაც გავეცანით იყო ამბავი იმასთან დაკავშირებით, აბრაამი როგორ გამოიხსნა ტყვეობიდან ლოტს. შემდგომ როგორი იყო შეხვედრა აბრაამისა და მელქისედეკისა, აბრაამისა და სოდომელთა მეფისა. და წმინდა წერილი ახლა აღწერებს თხრობას, ძალიან საინტერესო თხრობას და მე წინდაც მინდა გითხრათ, რომ რაღაცა აზრით ჩვენ ახლა დღევანდელ დღეს თხრობისას ერთ თავს გამოვტოვებთ. ამ ერთ თავს გამოტოვების შემდგომ ამბავს შევეხებით და დავუბრუნდებით მე ისე გამოტოვებით თავს ვინაიდან გავიკოთ ის ამბავი და ამბავიცაც გრძელდება ეს რა ქვია თხრობა ლოთის თხრობის გამოხსნის შემდგომ, ხო? ამიტომ აუცილებელია აი ეს სხვა ადგილას დაწერილი ამბავი წამოვიღოთ და დავდოთ აქ ვინაიდან თავის დროზე მე ვთქვი და ვიმეორებ, რომ მოსეწინასწარმეტყველის სისტემურ თხრობას ვიყვება ხშირად ქრონოლოგიურს ნაკლებად და შესაბამისად ამის სიუჟეტება სწორედ რომ სხვა ადგილას დაწერილი ამბავი აქ წამოვიღოთ და ერთიანობაში გამიხსენოთ ის, რასაც რის შესახებაც თხრობას ახლა დავიწყე. მეორე მხრივ მინდა ვთქვა, რომ თხრობა იწყება გამოცხადებით, აბრაამს აქვს გამოცხადება და ეს არის წმინდა წერილში ყველაზე ხანგრძლივი გამოცხადება, თუ არ ჩავთვლით ხასუსო, თუ არ ჩავთვლით იმ გამოცხადებას, რომელიც კაცობრიობის წინაშე წარმოდგა ჩვენი მაცხოვრის შობით და რომელიც ასე ვთქვათ 33 წლის განმავლობაში ამ ქვეყნად ცხოვრობდა, 3 წელი უშუალოდ სამოღვაწო ასპარეზზე იყო გამოსული და შემდგომ ესე იგი თავისი გამოხსნილობით იყო ასე გამოიხსნა ადამიანი. აი ამას თუ არ ჩავთვლით, ამ მომენტს თუ არ ჩავთვლით, ყველაზე ხანგრძლივი გამოცხადება წმინდა წერილში ახლა და ეს არის აბრაამთან დაფიქსირებული. შესაძლებელია ვივარაუდოთ, რომ ის მიმდინარეობს მთელი დღის განმავლობაში ნაწყვეტ ან და დაწყებულია ღამის მიწურულისას და მეორე დღის ბოლოსკენ სრულდება. ეს ძალიან ხანგრძლივი გამოცხადებაა და აბრაამი მთლიანად ჩართულია ამ გამოცხადების იმაში პროცესში. ნუ გეშინი აბრაამ, მე ვარ შენი ფარი. აი ასე იწყება გამოცხადება წმინდა წერილში, ეს ხანგრძლივი გამოცხადება. საეკლესიო ლიტერატურაში ძირითადად დაწოლილია აზრი მასთან დაკავშირებით, რომ ღმერთი აბრაამს აღუთქვავს გვერდით ყოფას, ღმერთი აბრაამს აღუთქვავს დაცვას და ყურადღებას აქცევენ ამ სიტყვებს, ნუ გეშინია, ისი უნდა ეშინოდეს აბრაამს და თითქმის ყველა ამას აქცევს ყურადღებას, რომ აბრაამს უნდა ეშინოდეს რევანშისტული მარშისა, სამხედრო მარშისა, რომელიც შეიძლება დამარცხებულმა მეფეებმა ხელახლა წარმოიწყონ ქანაანში არსებული სამეფო ქალაქის სამეფოების მიმართულებით. ნუ ეს აზრია გამოთქმული, მაგრამ ჩვენთვის უფრო საინტერესოა იმას, რასაც ეტყვის ღმერთი ამ ნუგეშინიას შემდგომ აბრაამს. ნუგეშინია აბრაამ, მე ვარ შენი ფარი. ცოტა მოგვიანებით ჩვენ როდესაც შევეხებით მოსეწინასწარმეტყველთან მიღებულ გამოცხადებას, რომელიც მან ქორების მთაზე მიიღო და სადაც ღმერთს ეკითხება რა უთხრა ისრაელს ვინ ხარ შენ, რომელი ღმერთი მგზავნის მე და ღმერთი მას გააცნობს თავს ცნობილი სახელით, რომელიც ტეტრაგრამით არის წარმოდგენილი ებრაულ წერილობაში, ნათარგმნია როგორც იაჰვე, ნათარგმნია როგორც ეს ტეტრაგრამა გაშლილი არ არის და სხვადასხვანაირად იკითხება და ამას თავის ადგილას ვისაუბრებთ ამასთან დაკავშირებით. იქ ღმერთი ამბობს ასეთ რამეს, რომ ამ სახელით არ განცხადები ვარ შენ მამაპაპას, აბრაამს, ისააკს და იაკობს. შენ მამაპაპას გავიცანი სახელით ელშადაი, უფალი ყოვლადწლიერი. აი ეს მე ნუგეშინი აბრაამ, მე ვარ შენი ფარი, ეს ელშადაი, რომელთაც იცნობს ღმერთს მამამთავართან მოდგმა აბრაამი, ისააკი და იაკობი. რატომ არ იცნობს იმ სახელით, რა სახელითაც ღმერთი განიცხადება მოსეს და რატო იცნობს სწორედ ამ სახელით და მეტი რატო არ არის საჭირო. საქმე ის გახლავთ, რომ ორივე შემთხვევაში ჩვენ საქმე გვაქვს მონოთეისტთან, სხვადასხვანაირად აღიქვამენ მონოთეისტურ რელიგიასთან ურთიერთობას, ისრაელის ურთიერთობას
განმავლობას სოკულევარს მიაჩნია, რომ ისრაელი ამ სიტყვის პირდაპირ მნიშვნელობით სრული მონოთეისტი არასდროს ყოფილა, მათ უბრალოდ მონოთეიზმის შესახებ იდეას იცნობდნენ, მაგრამ ბოლომდე აი ამ რელიგიაში ისინი არასდროს დგარან. მე ნაკლებად ვეთანხმები ამ მოსაზრებას, ნამდვილად იყო ისრაელის ცხოვრებაში ეპიზოდები და პერიოდები, როდესაც ისინი მკაცრი მონოთეისტები იყვნენ და ნამდვილად სანამ აი თაყვანისმცემლობა შემოიღებდნენ, სწორედ რომ აი ამ ერთი ღმერთის თაყვანისცემის რელიგია ჰქონდათ, მაგრამ ჩვენთვის ეს თავის დროზე ვილაპარაკებთ ამასთან დაკავშირებით რაღაც საინტერესო რა არის. საინტერესო ის გახლავთ, რომ აი აქ ჩვენ ამავე გამოცხადებაში დავადასტურებთ ამ ჩვენ ასს, რომ მამამთავართა ეპოქისათვის ის მონოთეისტური რელიგიისათვის მნიშვნელოვანი დეტალი ღმერთის თვითმყოფადობისა, ღმერთის მხოლოდ არსებობისა, რითაც განიმარტება ტეტრაგრამის ტერმინი არ არის აუცილებელი, არ არის მნიშვნელოვანი მამათა რელიგია, ანუ მამამთავართა რელიგია, აბრაამის, ისააკის და იაკობის რელიგია სრულიად აკმაყოფილებს მონოთეისტურ სწრაფას იმასთან დაკავშირებით, რომ მან იცოდნენ ღმერთი მხოლოდ როგორც ყოვლადწლიერი. ახლა აქ ისმის ასეთი კითხვა, რით არის, რით შეიძლება, რატო შეიძლება შემოიფარგლოს, რატო შეიძლება, ასე ვთქვათ, იტვირთოს მონოთეიზმის იდეა, სწორედ ამ ტერმინა, ელშადაის ტერმინა, ანუ ყოვლადწლიერი ღმერთის ტერმინა. რაღაც აზრით იოანე დამასკელი ამას აქცევს თავის დროზე ყურადღებას და როდესაც ასაბუთებს, რომ ღმერთი აუცილებლად ერთი უნდა იყოს და ვერ იქნება ღმერთი მრავალი, ღმერთის თვისებებზე აქცევს ყურადღებას, რა თვისებები წარმოდგება ის და მაგალითად ერთ-ერთი თვისება არის ღმერთის ყველგანმყოფობა. და თუ ღმერთი ყველგანმყოფობს, უბრალოდ ადგილი აღარ რჩება მეორე ღმერთს, ანუ თუ ორი ღმერთი იქნება, სამი ღმერთი იქნება, 10 ღმერთი იქნება, 10-დეს უნდა კონდეს ეს მახასიათებელი ყველგანმყოფობისა და თუ ერთი მყოფობს ყველგან, უბრალოდ მეორე ყველგან ვერ იქნება, რადგან მეორე ყველგან ვერ იქნება, ის მეორე ღმერთიც აღარ იქნება. შესაბამისად, აი აქ დავდივარ და აი ამ კუთხით უყურებთ აი ამ გამოცხადებას, სადაც ღმერთი ეუბნება, მაგრამ რითაც მამამთავრები ღმერთს იცნობენ ყოვლადძლიერს, თავის თავში გულისხმობს ეს ამას, რომ ღმერთი თუ არის ყოვლადწლიერი, მეორე ყოვლადწლიერი ვეღარ იქნება. ეს არის ის ერთი, რომლის წინაშეც სხვა ძლიერება არ არსებობს. შესაბამისად, აბრაამის, ისააკის და იაკობის მონოთეიზმი ღმერთის ყოვლადძლიერების იდეას აბსოლუტურად ითავსებს და ასე ვთქვათ, დამატებითი რაღაცა გამოცხადება მათ არ ჭირდებათ. რაც შეეხება ამ კონკრეტულ მომენტში მოცემულ მითითებას, რომ მე ვარ შენი ფარი, ეს ძალიან თქო კარგად დავიმახსოვროთ, ვინაიდან ცოტა მოგვიანებით ჩვენ ძალიან დაგვჭირდება აი ეს იდეა. ჯერ დავითთან რო გადავალ და ზოგადად ისრაელზე რო ვისაუბრებთ, იქ დაგვჭირდება სწორედ აი ამის გახსენება, რომ ისრაელისთვის ფარი და დაცვა არის ღმერთი და არის ის ღირებულებები, რა ღირებულებების ამ გამოცხადებითი რელიგიის კონტექსტშია წარმოდგენილი და არა ვთქვათ პოლიტიკური, ეკონომიური თუ სოციალური გადაწყვეტილებები. ჩვენ ცოტა მოგვიანებით ვნახავთ და ამას პირდაპირ შევეხებით, რომ ისრაელის სახელმწიფოს განვითარება უკავშირდება არა ჭკვიანურ პოლიტიკურ გეგმას, არამედ მის მახსოვრობას და ცხოვრების იმ წესს, რომელიც თავის თავში გულისხმობს, რომ მისი ფარი და მისი მცველი არის ღმერთი. აი მაგალითად, როდესაც წინასწარმეტყველი გამოდის სამოღვაწო ასპარეზზე, ჩვენ წინასწარმეტყველებზე რამდენად დავწერეთ უკვე სიტყვა და შემდგომაც ვიტყვით 2-20 სიტყვას, მაგრამ წინასწარმეტყველი, როდესაც გამოდის ასპარეზზე, მე გაგახსენებთ გითხარით, რომ წინასწარმეტყველი არ არის პიროვნება, რომელსაც ევალება მარტო თქواس, ის წინ თქواسისაც მოხდება. ეს ერთი ნაწილია, ერთი მხარია მისი მოღვაწეობის და როგორც წესი წინასწარმეტყველებს სიტყვის ასეთი სიტყვები დაიწყებს წინასწარმეტყველებას. ამას ამბობს უფალი ღმერთი ისრაელს, ანუ ჩემი სიტყვები კი არ არის. მე ვამბობ იმას, რასაც ამბობს ისრაელის ღმერთი, ანუ მე ვიმეორებ იმასაც მითხრა ღმერთმა. გითხარით კიდევაც თავის დროზე, რომ წინასწარმეტყველი განსაკუთრებული არის იმით, რომ წინასწარმეტყველს სხრისგან განსხვავებით ესმის, რასაც ლაპარაკობს ღმერთი და სხვას არ ესმის იგივე. აი წინასწარმეტყველი, როდესაც გამოდის სამოღვაწეო ასპარეზზე, გარდა იმისა, რომ ის წინასწარმეტყველებს მისი მოღვაწეობა არის ძალიან საინტერესო, ის ძირითადად მოღვაწეობს მამხილებელი კუთხით, ის ამხელს მეფეებს, ის ამხელს ერისმთავრებს და მხილების ძირითადი კონტექსტი, ძირითადი ხაზი თუ დავაკვირდებით წინასწარმეტყველთა მოღვაწეობას, ერთადერთ რამეს უკავშირდება, გაიხსენონ მმართველებმა, გაიხსენონ მეფეებმა, გაიხსენონ პასუხისმგებლობის ტვირთულმა პირებმა, ის მთავარი, რასაც უნდა ემსახურონ, ეს არის ღმერთი და იდეა იმასთან დაკავშირებით, რომ მათი ორიენტაცია უნდა იყოს ღმერთისაკენ. ანუ ჩვენ გვექნება აი ასეთი წმინდა წერილში
ხდება ასეთი კონტექსტი, რომ გექნება იმედი ეგვიპტის, ნუ გექნება იმედი იმის რა ქვია ასურეთის, ნუ გექნება იმედი არამის, ანუ სირიის, ნუ გექნება იმედი ბაბილონის, ანუ შენი იმედი არის ღმერთის გარშემო შემოკრება და მართლაც მეფე თუ უჯერებს წინასწარმეტყველს, ანუ თუ ამ მსმენელი წინასწარმეტყველისა, მაშინ მისი გზა წარმართებულია და პირიქით, როდესაც მეფე ამას არ უჯერებს და საერთაშორისო პოლიტიკურ ასპარეზზე ძალიან დიდი იმით რა ქვია პრეტენზიებით გადის, როგორც ეს ისრაელსაც ძალიან ძვირად უჯდება. ჩვენ ელია წინასწარმეტყველის ხანაზე რო გადავალთ, იქ განსაკუთრებულად შევიწოთ, როცა მეფე იოსაფატისა და მეფე აქაბის პოლიტიკურ, ასე ვთქვათ, ურთიერთობებს შევეხებით, იქ ვნახავთ, რამდენად მძიმედ დაუჯდება ქვეყანას და ხალხს აქაბის, ასე ვთქვათ, უпроსტად აქაბის მამის წარმატებული საგარეო პოლიტიკა, სრულიად სრული მნიშვნელობით წარმატებული საგარეო პოლიტიკა, რამდენად სახიფათო იქნება მეფე იოსაფატის ასევე წარმატებული საგარეო პოლიტიკა და რამდენად მძიმედ დაუჯდება ეს ყველაფერი შემდგომ როგორც ჩრდილო ისრაელს, ისე სამხრეთ იუდეას. მე ვარ შენი ფარი, ნუ გეშინი აბრაამ, მე ვარ შენი ფარი, აი ესე იწყება ეს გამოცხადება და ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია ის, რომ აი ამ გამოცხადებაში ღმერთი აბრაამს კვლავ უმეორებს იმას, რომ ეს მიწა, რომელ მიწაზეც ის მკვიდრობს, მისი და მისი მოთქმისთვის იქნება გადაცემული. აი აქ აბრაამი ღმერთს შეესიტყვება და ეუბნება ასეთ რამეს. რითი გაიგოს მან, რომ მაბადით, ხო, არ ყავს მას შთამომავალი, აბრაამი ამბობს, რომ არ ყავს მას შთამომავალი და ერთადერთი ვისაც შეუძლია მისი სამკვდრებელი მიიღოს მემკვდრეობად, ეს გახლავთ მისი მსახური დამასკოდან გამოსული ელიაზარი. დამასკელი ელიაზარი. როგორც ამბობენ და ეს შუამდინარეთში ნაპოვნ კანონთა კოდექსშიც არის ასახული, რომ ძველ აღმოსავლეთში თუ კი ვერანაირი გზით ვერ გადაწყდებოდა უშვილოების პრობლემა მამამთავრის ოჯახში, მაშინ ყველაზე დაახლოებული მსახური იბარებდა მემკვიდრეობას, კანონით იყო ეს განსაზღვრული და ფიქრობენ, რომ აბრაამი სწორედ აი ამ კანონს ეყრდნობა, როდესაც დამასკელი ელიაზარს ახსენებს. ახლა ეს დამასკელი ელიაზარი ვინ არის? ბოლომდე წმინდა წერილში გარკვეული არ არის. არის გარდამოცემა იმასთან დაკავშირებით, რომ აქადური გარდამოცემა იწევს ამ ინფორმაციას, რომ როდესაც აბრაამი თავის საემიგრაციო გზაზე მოდიოდა და გამოიარა დამასკო, გარკვეული პერიოდი გაჩერდა იქ და დამასკოს მოსახლეობამ აბრაამი მეფედან პირველ მმართველად გამოაცხადეს და აბრაამი გარკვეული პერიოდი მართავდა თითქოს და ამ ქალაქს და როდესაც ეს ქალაქი დატოვა საღვთო მოწოდების თანახმად, დამასკელი ელიაზარიც თან გამოყვა მას. ნუ არის მეორე მოსაზრება, რომ ეს დამასკელი ელიაზარი გზაზე შეიძინა აბრაამმა, მაგრამ ამას ნაკლებად აქვს მნიშვნელობა, თქვენი ყურადღება მინდა მივაქციო რას. ჩვენ ცოტა მოგვიანებით ამ კაცს გავიხსენებთ და წინ გეტყვით. ამ კაცის ნაირი პერსონაჟი წმინდა წერილში არ არსებობს. საოცარი ადამიანია, საოცარი თვისებების მქონე ადამიანია. ის რომ მართლა საოცარი ადამიანია, ჩვენ აი ამ მომენტითაც შეგვიძლია გავიგოთ, რომ აბრაამს, რომელიც ძალიან მდიდარია და გავლენიანი შეიხის ავტორიტეტით სარგებლობს უკვე ქანაანის მიწაზე, არავინ არ ახსენდება და არავინ არ წარმოუდგება თვალწინ თუ არა აი ეს დამასკელი ელიაზარი, რომელმაც მართლა უნდა ჩაიბაროს მისი სამემკვიდრო, იმდენად საოცარი, იმდენად ამაღლებული და იმდენად დაახლოებული პიროვნება აბრაამთან. აბრაამთან დაახლოება შესაძლებელი იყო ერთადერთი ასე ვთქვათ პირობით. აბრაამის სულის მონათესავე უნდა ყოფილიყო ადამიანი და სულის მონათესაობა თავისთავად ცხადია იმას შვება რა ქვია წარმოჩინდება იმგვარ აზროვნებაში, იმგვარ ღირებულებათა ფლობაში, რა ღირებულებაც აბრაამს ყო და მეგობრობა საერთოდ ასე იწყება, ხო? რაღაცა საერთო გაზიარებული ღირებულებებია, რაღაცა ერთი რამის გარშემო იკრიბება ეს ორი თუ სამი ადამიანი და ეს ღირებულებაა, რაც მათ ამეგობრებს, თუმცა მეგობრობის სხვა ფორმასაც შეიძლება მივაქციოთ ყურადღებას ამის შესახებ ცოტა მოგვიანებით. მაგრამ აქ რამე დავთქვა, დამასკელი ელიაზარი მართლა საოცარი პიროვნებაა, ჩვენ ცოტა მოგვიანებით ამ პიროვნებას ვახსენებთ, თუმცა წმინდა წერილი არ ახსენებს. მაგრამ საეკლესიო ეგზეგეტიკა ახსენებს, საეკლესიო გარდამოცემა ახსენებს, როგორც იუდაური ძველი აღთქმის ეკლესიის, ისე ახალი აღთქმის ქრისტიანული ეკლესიის გარდამოცემა და ჩვენ კიდევ ვნახავთ ამ ადამიანის საოცრებას და ამ ადამიანის რაღაც აღმატებულობას. მე ხშირად ვამბობ ხოლმე მეორე ადგილას როცა მივალთ, იქ კიდევ ვახსენებ ამას.
დამასკოელი ელიაზარის რაღაცნაირად ტოლ პიროვნებად ხედავ წმინდა წერილში მართა ლაზარეს, ქრისტეს მეგობარს ლაზარეს, რომელიც 4 დღის მკვდარი აღადგინა ქრისტემ საფლავისაგან, თითქოს როგორც აბრაამი წინა სახეს თვირთულო ჩვენი მაცხოვრისას, რაღაცა აზრით შეიძლება ვთქვათ, რომ დამასკოელი ელიაზარი რაღაცნაირად წინა მორბეზოს და სიმბოლოს იტევს მართალი ლაზარეს. კაი, ამ კაც ჩვენ დავუბრუნდებით, ცოტა მოგვიანებთ, უბრალოდ აუცილებლად მინდოდა მასთან დაკავშირებით ორი სიტყვა მეთქვა და აი აქ ამ ადგილას ღმერთი აბრაამს ეუბნება უკონკრეტებს, რომ შენი წიაღიდან გამოსულზე გელაპარაკებ. ანუ ჩვენ უნდა პირველში ჩვენ უნდა გვახსოვდეს ესეთი რაღაცა. ჩვენ მე გამჭირდება ამის გახსენება, რომ გამოცხადებას აქვს ყოველთვის პედაგოგიური მნიშვნელობა. საერთო გამოცხადება არ შეიძლება იყოს გამოცხადება, რომელიც ტოვებს რაღაცა ან ეიფორიას, ან ტოვებს რაღაცა ექსტაზს, ან ტოვებს რაღაცა გაუგებარ შემართებას. ეს გამოცხადება საერთოდ ვერასდროს ვერ იქნება. გამოცხადება ყოველთვის არის პედაგოგიური, რაღაცა კონკრეტულ მიზანს ემსახურება და შესაბამისად გამოცხადებათა რიგს თუ დავალაგებთ, წმინდა წერილში წარმოდგენილ გამოცხადებათა რიგს თუ დავალაგებთ, ჩვენ ერთ ყველაზე მნიშვნელოვან დეტალს შევნიშნავთ. ყველა გამოცხადება, ყველა მომდევნო გამოცხადება შეიცავს რაღაცა ახალს, სიახლეს, მოაქვს რაღაცის დაკონკრეტება, მოაქვს რაღაცა ახალი ამბავი. ანუ გამოცხადება არ ხდება იმიტომ, რომ რაღაცნაირად ვიღაცა გაერთოს, რაღაცა პედაგოგიური დანიშნულების არის. აი ამ გამოცხადებაში, კონკრეტულად ამ გამოცხადებაში, ამ ვრცელ გამოცხადებაში, რომელიც ეწყება აბრაამს, სიახლე აბრაამისთვის გახლავთ რაღაცა აზრით ეს, რომ შენი შვილი, შენ მოდგმაში იგულისხმება შენი თესლიდან გამოსული, შენი წიაღიდან გამოსული, სწორედ იმაზე მაქვს ლაპარაკი, რომ ის დაიკავებს ამიცას და სწორედ აი ამ მიმართულებით უნდა იფიქრო, რომ აი აქედან გამოსული იქნება მაყურთხეველი ქვეყნიერების ყველა ტომისა. აი აქ წმინდა წერილში წერია საოცარი ფრაზა ამის შემდგომ. სრულიად გაუგებარი, ლოგიკური თვალსაზრისით, სრულიად გაუგებარი რაღაცა რაციონალური თვალსაზრისით. წმინდა წერილში წერია, რწმენა აბრაამს შეერაცხა მას სიმართლედ. აი, მიიღო ამ კაცმა ეს და დაიჭერა. რა უნდა დაიჭეროს ამ კაცმა? გასულია წლები, გასულია დაახლოებით 20 წელი. რომ ღმერთი პირდება, გეყოლება შვილი. იმდენად არალოგიკური გახდა აბრაამის ცხოვრება ამ გამოცხადების წინაშე. რომ აბრაამი დავიდა იმას რამდენ რომ შვილზე რო ლაპარაკობს, ღმერთი ჩემ შვილზე კი არ ლაპარაკობს. ლაპარაკობს ვიღაცა ისეთი, რომელიც შვილი მithmeყოლება მე. და ამიტომ ახსენებს დამასკოელ ელიაზარს. აბრაამმა ლოგიკურად დაასკვნა. იხეტიალა, მოშივდა, მერე ოჯახი დაკარგა, მერე ეს ოჯახი ისევ აწყო, შემდგომ კიდევ ხეტიალოს ომში მოუწია ყოფნა, ერთ ადგილას ვერ გაჩერდა, ვერსად დამკვიდრდა, ასეთი სამკვიდრებელი ვერ იპოვა. აი ამ ეს გამოცხადება სულ ახსოვს აბრაამს. მაგრამ რაღაცნაირად ეს ანალიზი მიყავს იქამდე რომ არ უნდა იყოს ეს ღმერთი არ უნდა ელაპარაკოს ის უშვილოდ გადადის აშკარად და ვიღაცა შვილი ვით რო ყავს იმაზე აქვს ღმერთს აშკარად აქცენტი გაკეთებული და აი აქ რო ეუბნება ღმერთს რომ არა შენ შვილზე მაქვს საუბარი შენ გეყოლება შვილი წმინდა წერილში წერია რომ მიუხედავად ამ ყველაფერი ამ დიდი დროისა და ამ დიდი დასკვნებისა და ამ დიდი მსჯელობისა რაც აბრაამს ხონდა უცებ ეს კაცი ამბობს რომ უცებ ამ კაცთან დაკავშირებით წმინდა წერილი ამბობს რომ რწმენაო რატო დაიჯერა რა აქვს საბუთი იმისა რომ უცებ მოტრიალდეს და ელიაზარიდან დამშვილივით რო ყავს იმ ელიაზარიდან აქცენტი გადაიტანოს კიდევ იმაზე რომ მას უკვე ხანში შესულ კაც შვილი გაუჩნდება აბსოლუტურად გაუგებარია ამიტომაც ეს წმინდა წერილი შეერაცხა მას სიმართლედ აი ეს ნამდვილი რწმენაა და ჩვენ ოდესაც აი პავლე მოციქული აკეთებს აქცენტს რა შეერაცხა აბრაამს სიმართლედ წმენა წინა დაწოთილებამდე თუ წინა დაუცვეთელობამდე ანუ წმენა შეერაცხა სიმართლეს სწორედ წინა დაუცვეთელობამდე ანუ რაღაცა რიტუალის გარეშე წარმოდგენილი წმენა არის ის წმენა რომელიც წმინდა წერილისათვის არის მისაღები და რომელიც წმინდა წერილი უწოდებს სწორედ იმას რაც ადამიანს დააკავშირებს ღმერთთან მე თავის დროზე გეუბნებოდი და კიდევ ერთხელ მინდა გაგიმეოროთ რომ წმენის ქრისტიანული გააზრება თავის თავში გულისხმობს არა ათეიზმზე გამარჯვებას გულისხმობს არა იმას რომ შენ რაღაცა როგორ გითხრათ რაღაცას აღიარები ისეც ისი აღიარებითაც სხვაზე მაღლადგები ან მენტალური ან და რაციონალური თვალსაზრისით არა წმენა ქრისტიანობაში არის არა აღიარება რაღაცის არსებობისა დაჯერება რაღაცის არსებობისა არამედ დაჯერება იმისი
რაც გითხრა იმან ვისი არსებობაც გჯერა. ანუ წმენა ღმერთის არის არა აღიარება ღმერთის არსებობისა, წმენა ღმერთის არის დაჯერება იმისა, რაც ღმერთმა გითხრა აუცილებლად მოხდება. აი როდესაც მაცხოვარი ქადაგებს და მაცხოვარი ამ ქვეყნას მოღვაწეობს, ის სწორედ ამას გაუსვამს ხას, როდესაც საუბრობს იმასთან დაკავშირებით, რომ ვინ არის ვისაც წამს, ვინ არის ის ვისაც ვინ ჩემი ერთგულია, ვინც აღასრულებს ჩემს ნათქვამს, ვისაც ჯერა ჩემი ნათქვამის. სიტყვაზეა საუბარი, სიტყვის სმენაზე და მის დაჯერებაზეა საუბარი და არა ვიღაცის ან რაღაცის არსებობაზე. ეს ძალიან პრინციპულია და ძალიან მნიშვნელოვანია წმენის განსაზღვრის თვალსაზრისით და ზოგადად როდესაც აი კაცობრიობა პოსტმოდერნულ ხანაში შედის და რაღაცა ახალი ღირებულებითი სიახლეები შემოდის, პოსტმოდერნის ღირებულებები შემოდის და ამის გარშემო იკრიბება ადამიანის აზროვნებაში სულ უფრო ხდება მინავლებული რწმენის აი ეს პროცესი და რაც თავარია ადამიანს ავიწყდება ნამდვილი რწმენა რა არის. თავის დროზე გეუბნებოდი და კიდევ ერთხელ გიმეორებთ. ქრისტიანული პერსპექტივა არის უარყოფითი, არ არის დადებითი ამ ქვეყნები. ბოლოს მოვა ანტიქრისტე და გამეფება. უბრალოდ ანტიქრისტეს გამეფებას, ანტიქრისტეს არჩევას, სოფლიო საზოგადოების მიერ ანტიქრისტეს მიღების აი ამ საშინელ გადაწყვეტილებას აჯობებს და იმას იზავს, რა ქვია, დაჯაბრის ისევ ღმერთის უშუალო ჩარევა. მოდის უფალი მეორედ და ამით დასრულდება ანტიქრისტეს ბატონობა. ეს არ იქნება ის სახადი, რომელიც სახადსაც საზოგადოება თავისი ლოგიკითა და თავისი უკმაყოფილებით მოიხდის. არა, უშუალოდ ღმერთის ანამარჩევა კაცობრიობა ამას ვერ გადააბიჯებს. და მე გეუბნებოდით კიდევ და გიმეორებთ, რომ ანტიქრისტეს სამეფო, ანუ ანტიქრისტეს სამყარო არ არის ათეისტები, ამ სამყაროში არ აქვს ადგილი ათეისტებს. ათეისტი არ დაუჯერებს ანტიქრისტეს, ათეისტი არ აყვება ანტიქრისტეს. ანტიქრისტეს ჭირდება რელიგიური ადამიანები. ანტიქრისტეს ჭირდება ადამიანები, რომლებსაც სწამთ, რომ ღმერთი არსებობს. მაგრამ ამაზე მეტი არ აქვს ამ შემთხვევაში. როგორც კი მორწმუნე დაიწყებს საუბარს არა იმასთან დაკავშირებით, რომ ღმერთი არსებობს, არამედ იმასთან დაკავშირებით, რომ ამ ღმერთმა რაც თქვა, ისაა სწორედ სიმართლე და ჭეშმარიტება და არა ის თქვა, რაც ალტერნატიულად გვთავაზობენ, აი ეს უკვე საშიში იქნება მისთვის. აი ესეთი მორწმუნე არ უნდა. მისი მორწმუნეების, მისი რელიგიური, ასე ვთქვათ, მოქალაქეების მთელი მახასიათებელი უნდა იყოს ის, რომ ისინი უბრალოდ აღიარებენ ღმერთის არსებობას, მაგრამ არამც და არამც მეტი, არამც და არამც ის, რომ დაიჯერონ, რასაც ამბობს ღმერთი, ერწმუნონ იმას, რასაც ამბობს ღმერთი. აი ეს არის ნამდვილი რწმენა. რაღაცა აზრი ძალიან საინტერესოა, რომ როდესაც ჩვენ ევქარისტიას ვესწრებით, ხო, რამდენჯერმე მაქვს მე ეს ნათქვამი და კიდე მინდა გავიმეორო, რაღაცა აზრი ჩვენ წირვას ვესწრებით ორჯერ ვეზიარებით, არა ერთხელ, არამედ ორჯერ ვეზიარებით. ერთი ზიარება ხდება სიტყვასთან, როდესაც იკითხება სახარება და მეორე ზიარება ხდება უკვე უშუალოდ ქრისტეს სისხლთან და ხორცთან, ანუ ვეზიარებით ჯერ სიტყვას და სიტყვის მერე ვეზიარებით ქრისტეს სისხლს და ხორცს. აი თუ გავიხსენებთ, თუ კარგად წარმოვიდგენთ, ხო, რა დროს იკითხება სახარება, ნუ სიტყვასთან მაზიარებლობა როდის ხდება, სანამ აი კათაკმეველები დგანან და ისინი ისმენენ წირვას, ხო, აი ამ ლიტურგიაზე მათ დასწრების უფლება აქვთ. რატო ამ სიტყვასთან ურთიერთობას, ამ სიტყვის მიღების დაბკოლების უფლება არ აქვს დედამიწის ზურგზე არავის. ყველასთვისაა ეს სიტყვა ნათქვამი, ყველასთვისაა ეს სიტყვა გაჟღერებული და არავის არ აქვს უფლება ვიღაცას უთხრას, რომ ეს სიტყვა არ უნდა მოისმინო. ყველასთვისაა ეს სიტყვა ნათქვამი. რატომ არის ეს სიტყვა ნათქვამი? ყველას წმენა იწყება აქ. წმენა არ იწყება იმასთან, როდესაც მე ვაღიარებ, რომ მე ვეზიარები ქრისტეს სისხლს და ხორცს. არა, ეს არის დაყოფი წმენისა, რომ მე შეუერთდები ღმერთს და ღმერთი მიერთდება მე. წმენა დავიწყე აქედან, როდესაც მოვისმინე სიტყვა, ვეზიარე სიტყვას და დავუჯერე იმას, რაც მითხრა ღმერთმა. რა მითხრა ღმერთმა? ეს სახარებაშია თავისთავად ცხადია წარმოდგენილი, მაგრამ მე თავის დროზე ჩვენ მივაქცევთ ამას ყურადღებას და ვიტყვით, რომ მე ღმერთმა მითხრა ის, რომ ნეტარება არის სული სიგლახაკეში. თუ ეს მჯერა მე შემიძლია ვთქვა, რომ მორწმუნე ვარ. მაგრამ მე თუნდა ეს არ მჯერა და ვამბობ, რომ კი ისტორიულად ვაღიარებ ქრისტე არსებობს, ვაღიარებ რომ ღმერთი ყოვლადწმინდა სამება, მაგრამ არ ვუჯერებ იმას, რომ თუნდაც ბედნიერება მართლა სული სიგლახაკეშია, თავი არ უნდა მოვიტყუოთ, არავინ და არ უნდა ვთქვათ, რომ მართლა მორწმუნე ვარ. ან დავიჯერებთ იმას, რაც გითხრა და მორწმუნე ვარ. ან უბრალოდ ღმერთის აღიარებით ჩვენ არანაირი წმენა არ აქვს ქრისტიანული გააზრებით თავისთავად ცხადია. ხა სიტყვა ძალიან შორს არ მინდა წამოვიდეს, ამიტომ დაუბრუნდეთ ამ მომენტს და ყურადღება მივაქციოთ ამას, რომ წმენა აბრაამს და შეერაცხა მას სიმართლედ. წმენის არსი სწორედ ეს არის, ყოველგვარი მტკიცებულების, ყოველგვარი ლოგიკური მსჯელობის, ყოველგვარი, ასე ვთქვათ, განჟის მიღმა ხდება ამ წმენის მიღება. აბრაამს არ ჭირდება მტკიცება, ანუ წმენა რა არის პავლე მოციქულიო გავიხსენოთ. დაჯერება უხილავისა, ხო?
წმენა იმისა, რაც მოხდება სამომავლო და რაც უხილავია. აი რაღაცა, სწორედ აი ამ სიმაღლეზე დგას აბრაამი. ამ წმენას კიდე აქვს წინ ძალიან დიდი გამოსვლა, ჩვენ მას შევეხებით თავისთავად ცხადია, მაგრამ დაუბრუნდეთ წმინდა წერილის ამათლეს, სადაც წერია, რომ წმენა აბრაამზე შეერაცხა მას სიმართლედ და აი აქ თითქოს და ჩერდება წმინდა წერილი, აქ ჩერდება მოსე წინასწარმეტყველი, რაღაცა ამბავის მოთხრობა დაასრულა თითქოს და შემდეგი წინადადება, რომელსაც დაწერს მოსე, თლიანად ერთი შეხედვით, თლიანად აუკუღმართებს და თლიანად წარხოცავს იმ მსჯელობას, ამ მსჯელობას წარმოუადგინეთ და ამ მსჯელობას თვითონ წმინდა წერილში იყო წარმოდგენილი. სულ სხვა რამის გვეუბნება წმინდა წერილი. აი აბრაამი რას ეუბნება ღმერთს. რა ნიშანს მომცემ, რომ ეს ასე იქნება მართლა. აი როგორც კი ნიშანზე დავიწყეთ საუბარი, ეს ვერანაირად ვერ იქნება წმენა. ეს არ არის ის წმენა, რომელიც შეიძლება აბრაამს შეერაცხოს სიმართლედ. რადგან ნიშანს ითხოვს, რაღაცა დამოწმებას ითხოვს, მაშინ ეს ვეღარ იქნება წმენა. ეს აღარ არის, აი მაცხოვარი ხშირად ამბობს, ხო? აი მაგალითად მართალი ლაზარეს აღდგინება რო იყო, როდესაც მართალი ლაზარეს აღადგენს, ხო? ეუბნება იმას საქვია, იქ მსმენელებს უბრალოდ ლაზარეს დასეუბნება, რომ ხომ გითხარით თუ გწამს, შესაძლებელი იქნება შენი ძმის გასუსტება. ანუ ამას ახსენებს. შემდეგ დაიჯერო რაც გითხრეს ის და ამის შემდგომ არის ეს შესაძლებელი ყველაფერი, ხო? ანუ რაღაცნაირად როგორც კი საბუთს ითხოვს აბრაამი, მთელი ეს ჩვენი მსჯელობა ამაო აღმოჩნდება და წმინდა წერილის დანასხმის ამაოა წმენა აბრაამზე შეერაცხა მას სიმართლეს, მაგრამ ჩვენ ვნახავთ აბრაამის საოცრებას ახლა. სინამდვილეში რა უნდა აბრაამს და სინამდვილეში რა ნიშანს ითხოვს აბრაამი. წმინდა წერილში არის ესეთი თხრობა ამის შემდგომ, რომ ღმერთი ეუბნება აბრაამს, რომ მოიყვანოს 3 წლის ხბო, 3 წლის ესე იგი თხა, 3 წლის ცხვარი, ტრედი და გვრიტი, ეს 3 წლის ცხოველები დახლიჩოს, შუაზე დახლიჩოს და ერთმანეთის პირისპირ დაალაგოს, ფრინველები არ დახლიჩოს და აი ამას გააკეთებს აბრაამი. და აი ამას გააკეთებს აბრაამი. წმინდა წერილში წერია, რომ სვავებმა დაიწყეს დაცხრომაო, ლეშის სვავებმა მოიკრიბეს და დაცხრომა მოიმასაკრეს და აბრაამი უგერიებდა აი ამ დახლეჩილ ცხოველებს უგერიებს სვავებს. ეს თხა, ეს ხბო, ეს თხა, ცხვარი სიმბოლოა 3 წლის რომ უნდა იყოს ქრისტიანულ ეგზეგეტიკაში სიმბოლოს ხედავენ იმას, რომ აბრაამის მოდგმიდან გამოვიდოდნენ მეფეები, მღვდლები და წინასწარმეტყველები. ასევე წინასახია იმისა, რომ აბრაამის წიაღიდან ვინც გამოვიდოდა, ის იქნებოდა ბუნებითი მეფე, ბუნებითი წინასწარმეტყველი და ბუნებითი მღვდელი, ჩვენ მელქისედეკთან დაკავშირებით ეს უკვე ვისაუბრეთ. ტრედი და გვრიტი, ტრედის სახე სიმბოლოა ღმერთისა, სული წმინდა ტრედის სახით გარდამოდის ჩვენს მოწყობაზე. გვრიტის სახე სიმბოლოა რჩეულიერისა, მათი დაუხრეჩველობა სახე სიმბოლოა ღმერთისა და მისი რჩეულიერის მუდმივ ერთობაზე, ანუ გამოყოფლობაზე და აი რაღაცა ამ სიმბოლოებით შემოკრებილი ხო აი სვავების დაცხრომა სახე სიმბოლოა ან იმ მტრებისა, რომელიც ისრაელის წინააღმდეგ იქნებოდნენ განწყობილი და ისრაელი მათ მოშორებას შეძლებდა მხოლოდ და მხოლოდ იმ რწმენით, რა რწმენაც აბრაამს ჰქონდა, ვინაიდან ამ რწმენით იკერიებს აბრაამი ახლა ამ სვავებს. მეორე აზრით ეს სვავების სახე სიმბოლოა დაცემული ძალებისა, რომელსაც რწმენის მართვის წაღება უნდათ ადამიანის გულიდან და ადამიანი მათ მოგერიებას შეძლებს სწორედ იმ მორჩილებით და იმ ღვაწლით, რაც აბრაამს ჰქონდა, ბევრი სიმბოლოა ამაში ჩატეული, მაგრამ რაც შეეხება ისტორიულ მომენტს, აქ ახლავთ ასეთი რამე. ღმერთი კვლავ გამოეცხადება აბრაამს და ეტყვის, შენი და შენი მოთქვისთვის მომიცია ეს მიწა. დიდზე დიდი ხალხი შეიქმნებით. უცხო ხალხის მონობაში იქნებით 400 წელი. მე გამვჟი ხალხს და ძლიერი ხელით გამოგიყვანთ და შენიც გამოგვიანებით იტყვის ამ მიწაზე დაგასახლეთ. მეგობრებო, აი ამას იტყვის ღმერთი აბრაამს ამას ეტყვის და წმინდა წერილში წერია, რომ აბრაამს დაეცა განკვირვება. ეს განკვირვება რა ტერმინია, იცით? სწორედ განკვირვება დაეცა ადამს, როდესაც მისი გვერდიდან ქალს შექმნის ღმერთი. ანუ განკვირვება ეს არის ძილი, ეს არ არის ძილის ფობა, ეს არის რაღაცა ისეთი დარკოზული მდგომარეობა, როდესაც გრძნობის ორგანოებია გათიშული, მაგრამ თავის ტვინი მუშაობს. ეს რაღაც დარკოზული მდგომარეობა რაც არის, ხო, თავის ტვინი არ ეთიშება, ხო, არის გრძნობის ორგანოები ეთიშება, ხერხემლის ზურგის ტვინიც არის, ხო? აი რაღაც ამდაგვარი დაეცა აბრაამს და აბრაამი უცებ შეწეწულდება, ძალიან შეშინდება, ვინაიდან ჩამოწვევა წვდიადი და ამ წვდიადში ხედავს თონეს, აკვამლებულ თონეს, ამ თონედან ამოვარდება ცეცხლი და ამ გახლეჩილ ცხოველებს შორის გაივლის. დაუდო ღმერთმა აღთქმა აბრაამს. მეგობრებო, ნახეთ რა მოხდა.
ძველად იყო წესი ასეთი. ხელშეკრულება როცა იდებოდა ორ მხარეს შორის ცხოველს დაკლავდნენ და ამ გახლიჩავდნენ შუაში და ერთმანეთის პირისპირ დადებდნენ ამ ცხოველს. და ორივე მხარე ხელშეკრულების მქონე ორივე მხარე გაივლიდა ამ დახრეჩილ ცხოველებს შორის და იტყოდა როგორც ეს ცხოველი თავის დროზე იყო ერთი მთლიანი და ახლა არის ორ ნაწილად დაყოფილი ასევე ჩვენ ორი სხვადასხვა მხარე ერთი მთლიანი საქმის ერთობაში ვართ შესული ასე დახლიჩოს და დაანაწილოს ღმერთმა ის რომელიც აი ამ ჩვენ შორის დადებულ პირობას დააღვევს და გაივლიდნენ ამ ცხოველებს შორის აღთქმა რომელიც წარმოდგენილია ამ ტერმინით ძველი აღთქმა ახალი აღთქმა ტერმინოლოგიურად აღთქმა ნიშნავს კონტრაქტს ანუ ძველი აღთქმა და ახალი აღთქმა ამ ენაზე რო გადავთვალოთ ნიშნავს ძველი კონტრაქტი და ახალი კონტრაქტი ძველი კონტრაქტი რა არის ძველი კონტრაქტი არის ისაც რასაც ჩვენ უკვე ვისაუბრეთ და რაც მთელი ამ იმის განმავლობაში ვსაუბრობთ რა არის ძველი კონტრაქტი რომ ღმერთმა თქვა რომ დედაკაცისაგან შობილი თავს გაუჭეჭყავს გველს გველი ქულს დაუგესტავს მას ეს ძველი კონტრაქტი ასრულდა ღმერთმა აღასრულა თავისი პირობა და დადო ახალი კონტრაქტი რა არის ახალი კონტრაქტი ის კიდევ მოვა და საბოლოოდ მისი სამეუფეო დამყარდება ხო ჩვენ ახალი კონტრაქტორები ვართ ახალი ხელშეკრულების ახალი ხელშეკრულების ასე ვთქვათ ისავთ რა ქვია ვალდებულების წინაშე ვდგავართ მაგრამ ამ ახალს ეწავს თავი დავანებოთ ძველს დაუბრუნდეთ აი აქ როდესაც ნათქვამია რომ აღთქმა დაუდო ღმერთმა აბრაამს ნათქვამია რომ ხელშეკრულება გაუფორმა ღმერთმა აბრაამს რაშიშად ხელშეკრულება გაუფორმა ღმერთმა აბრაამს ნახეთ ეს ცეცხლი რომელმაც გაიარა ამ ცხოველებს შორის ეს არის სიმბოლო იმისა რომ თავად ღმერთი გადის ანუ ღმერთი დებს პირობას ღმერთი დებს ხელშეკრულებას და გაიარა ამ ცხოველებს შორის რა არის ღმერთისაგან დადებული ხელშეკრულება ჩვენ ეს კონკრეტულად აბრაამთან რა არის ეს იყო უწინარეს ყოვლისა რაზეც გავამახვილეთ ყურადღება რომ აბრაამიდან გამოსული ყოველი ტომის მაკურთხეველი იქნება აბრაამისგან დიდი ხალხი წამოვა უცხო ქვეყნის მონობაში იქნება 400 წელი 430 იქნება და მეორე ადგილას 4 თაობა წელი 400 წლის მაგერად და ღმერთი ძლიერი ხელით გამოიყვანს მათ და ამ მიწაზე დაასახლებს ხო ღმერთი ძლიერი ხელით გამოიყვანს მას და ამ მიწაზე დაასახლებს აი ღმერთმა დადო თავისი პირობა და ასე ვთქვათ როგორ არის ორი კონტრაქტორი რო არის რა შეება ხო ერთიც მოაწერს ხელს და მეორეც მოაწერს ხელს ხო აი ხელმოწერასავით არის ღმერთმა მოაწერა ხელი გაიარა ამ დახრეჩილ ცხოველებს შორის ახლა ვინ უნდა გაიაროს ამ დახრეჩილ ცხოველებს შორის ვისი ჯერია ახლა აბრაამი ხო აი წმინდა წერილში მთელი საიდუმლოება აი ამ გამოცხადების საიდუმლოება და საიდუმლოება იმისა რომ ღმერთს ეუბნება აბრაამი რა ნიშანს მომცემ მე იხსნება ამით წოდე აბრაამი აქ არ გაივლის აბრაამი აქ არ გაივლის ვინაიდან აბრაამს არ ჭირდება ეს ნიშანი აქ სხვა რამე მოხდება აი ამ ცეცხლის ცხოველებს დახრეჩილ ცხოველებს შორის გავლის მაგივრად აი ეს თავი რომელსაც ჩვენ გამოვტოვებთ და სხვა თავზე გადავდივარ ახლა იქ ღმერთი დაადგენს რას წინა დაცვეთა არის თანაკონტრაქტორობა ანუ აქ ახლა აბრაამაც რო გაიაროს შემდგომ აქ ისააკმაც უნდა დახლიჩოს და ისააკმაც გაიაროს იაკობმაც გაიაროს იაკობისთვის ისრაელში ეს რიტუალი უნდა იყოს ცხოველების დახრეჩვა და მათ შორის სიარული არა აბრაამი როცა ნიშანს ითხოვს არა თავისთვის ნასტი არ ჭირდება ეს ნიშანი აბრაამს წმენა და შეერაცხა მას სიმართლედ აბრაამმა დაიჯერა რომ ღმერთი შთამომავლობას მისცემს ანუ ნიშანს ითხოვს ვისთვის ნიშანს ითხოვს შთამომავლობისთვის რომ ჩემთან კი არტებ კონტრაქტს რადგან იმ მოდგმასთან დებ კონტრაქტს რაღაცა ისეთი რაც სამახსოვრო ექნება ჩემ თაობიდან თაობაში რომ შენი კონტრაქტორები არიან შენ წინაშე არიან ვალდებულები ამ ნიშანს ითხოვს აბრაამი ყურადღება მიაქცეთ მეგობრებო წინადაცვეთა მარტო ისრაელს არ ქონდა სხვასაც ქონდა წინადაცვეთა მაგრამ წინადაცვეთა ისრაელიანის წინადაცვეთა განსხვავდებოდა სხვათა წინადაცვეთისაგან რითი ისრაელიანი რო წინა დაიცვითავს რა შვება კონტრაქტორი, თანაკონტრაქტორი, თანავალდებული ხდება აბრაამთან ერთად რისი აი ხელშეკრულებისა, რომელიც ხელშეკრულებას დაუდო ღმერთმა. ანუ ღმერთი იღებს თავის თავზე ვალდებულებებს, რომ აბრაამისგან გამოსული ქვეყნების ყველა ტომს აკურთხებს, აბრაამის მოტყვა გამრავლდება, მძიმე მონობიდან გამოიხსნის და ამ ქვეყანაზე და ამ მიწაზე დაასახლებს და სახელმწიფო შეუქმნის. ეს არის ღმერთის მხრიდან დადებული პირობები. რა პირობაა, რომელსაც დებს აბრაამი და შესაბამისად წინადაცვეთილები აბრაამის მოტყვიდან, ანუ თანაკონტრაქტორები აბრაამისა. რა არის ეს პირობა? რომ მე მეწოდინება, მე არ ამერება, მე არ შემეშლები შენ სხვა ღმერთში. მე მეწოდინება რომ სწორედ შენ ხარო გამამრავლე.
შენ ხარ რომ მძიმე მონობიდან გამომიყვანე, შენ ხარ რომ მამიწაზე დამასახლე და სახელმწიფო შემიქმნი და შენ ხარ რომელმაც აღვიქვი რა, რომ ჩემგან უნდა გამოვიდეს ის, ვინც ქვეყნიერების ყველა თომს აკურთხებს. სხვაგვარად რო ვთქვათ, მონოთეიზმის ეს იდეა შენ ერთთან ურთიერთობისა, სწორედ აი აქ არის წარმოდგენილი და ეს არის ელშადაი, უფალი ყოვლადწლიერი ღმერთი, რომელიც აბრაამს ეუბნება, მუგეშენია აბრაამ, მე ვარ შენი ფარი და სწორედ ეს ღმერთი დებს ხელშეკრულებას. ვისთან? აბრაამთან არა, აბრაამში წარმოდგენილ ხალხთან, ანუ აბრაამის მოდგმასთან. აბრაამის სიდიადე სწორედ ეს გახლავთ. ფიქრობს, ზრუნავს და გადაგებულია იმ მოდგმაზე, რომელიც ჯერ ჩანასახშიც არ არსებობს, მაგრამ აბრაამისათვის უკვე სახეზეა, რატო? ღმერთმა უთხრა და იმითო. სწორედ დაუჯერა არა ღმერთის არსებობას, არამედ დაუჯერა იმას, რომ რაც ღმერთმა თქვა, ის აუცილებლად აღსრულდება. ამიტომ არის ეს ადამიანი ძალიან ძლიერი და ძალიან დიდი. ახლა ერთი ძალიან საინტერესო დეტალიც არის, რომელიც მოგო ვახსენე, მაგრამ ყურადღება არ მივაქცია. თავის ძროზე მე თქვენ გითხარით, მეგობრებო, რომ აბრაამა თავის პირად ცხოვრებაში გადაიტანა ყველაფერი, რასაც გადაიტანს ის მოთქმა, რომელიც მოთქმას უნდა წამოვიდეს აბრაამისგან და რომელმაც უნდა დაიმკვიდროს აღთქმული მიწა. გადაიტანა ხეტიალი, გადაიტანა შიმშილი, გადაიტანა ეგვიპტე, გადაიტანა სიმდიდრე, გადაიტანა ღმერთთან ურთიერთობის აი ეს ვიწრობი, რომ სწორად გაუგოს ღმერთს და არ შეცდეს ეს ღმერთი სხვა ღმერთს არ შეეშალოს. და თითქოს და რაღაცა იყო დარჩენილი აბრაამის ცხოვრებაში, რაც უნდა გადაეტანა, ის რაც გადაეტანა მისმა მოთქმამ და აბრაამს თითქოს ეჯერ არ გადაუტანია. რა არის ეს? ეს არის შეძრწუნება, შიში, აი ის ტკივილი და ტკივილსაც მისი მოთქმა ეგვიპტეში გადაიტანს. და აი ახლა ამ გამოცხადებაში ღმერთმა შიში და ეს შეძრწუნებაც მიგვარა მას და აი ამასაც იტვირთავს ამ საოცარი მოთქმის მამამთავარი და თლიანად მამამთავრის აი ამ იმაში საზომში მოექცევას. აი აქ სრულდება ეს ცელი გამოცხადება, რომელზეც გესაუბრებოდით, რომ დადო კონტრაქტი ღმერთმა და თავისი ესე იგი ეს პირობა ცეცხლმა გაიარა დახლებში ცხოველებს შორის და შემდგომ თავში, რომელსაც მე ხა წინადაცვეთას მე აღარ ვახსენებ და თქვენ წინ გეუბნებით, ერთი თავით იქით ღმერთი დაუდებს აბრაამს წინადაცვეთის იმას, რომ ესე იგი ყველა მოთქმა, ყველა ისა რა ქვია, აბრაამის მოთქმაში ვინც არის, ყველა ვინცაც აი ამ ღმერთთან ექნება კავშირი, თანაკონტრაქტორი ამ აღთქმისა ხდება სწორედ წინადაცვეთით. შემდგომი თავი, რომელიც წმინდა წერილშია წარმოდგენილი, ასეთ საინტერესო ამბავს გვეუბნება. ჩვენ უნდა დავსვათ კითხვა, კი ეს გამოცხადებები აქვს აბრაამს, ეს გამოცხადებები აქვს აბრაამს და ეს გამოცხადებები არ აქვს არას. ამიტომ ხშირად რა იყო არის ქრისტიანულ ეგზეგეტიკაში მიდგომა და ცდელობა კითხვაზე პასუხის გაცემისა, უყვება თუ არა აბრაამი ყველაფერ ამას არის თავის სულს. რაღაცა აზრით შეგვიძლია ვთქვათ, რომ აბრაამი ყველა თავის გამოცხადებას უყვებას არის. ყველა გამოცხადებას აბსოლუტურად. გარდა ერთისა, ჩვენ ამ ერთ გამოცხადებასთან მივალთ. როდესაც აბრაამი თავის შვილს ისააკს აიყვანს მორიას მხარეში მთაზე და იქ დასაკლავად დააწევს მას. ალბათ არ ვიცი, ვერ გეტყვით ყოველ შემთხვევაში აშკარად ჩანს მოტივად ის, რომ მას რა ქვია, სარა ეცნობა იმ გამოცხადებებს, ამ გამოცხადებებიც აქვს აბრაამს. აი ახლა წმინდა წერილი ამბობს ასეთ რაღაცას, რომ სარა მიდის აბრაამთან და ეუბნება, დამხშა მე უფალმა. ანუ შვილს ვერ გაგიჩე. და შესაბამისად სთავაზობს იმასაც ძველ აღმოსავლეთში მიღებული იყო, რა იყოს მაგრამ ძველ აღმოსავლეთში მიღებული, რომ თუ კი ქალბატონს შვილი არ ყავდა, მაშინ ქალბატონს ჰქონდა უფლება მისი მხევალი შეეთავაზებინა ქმრისთვის და ეს ხალი, ეს მხევალი გამختارიყო ეგრეთ წოდებული თანაცოლი, ანუ ხარჭა. ხარჭა ნისავს თანაცოლს და არა თქვა აი ეს ხარჭა მეძავი მრუში სხვა არის. და ხარჭა არის სხვა ხარჭა ეს იყო სოციალური სტატუსი, რომელიც თანაცოლობის იმას აქვია სტატუსს განსაზღვრავდა. ყურადღება მიაქცეთ, ქმარი კი არ ეუბნება ცოლს, შენ შვილს ვერ გიჩენ და ახლა სხვა ქალის გავლენა ყავდეს, არა, ცოლის თავაზობს თვითონ. დედაკაც ცოლი ირჩევს, აი ამ იმას აქვია ზოგიერთი ფიქრობს, რომ ეს სუროგაცია, ირჩევს აი ამ იმას აქვია ჭურჭელს, რომელიც ჭურჭელიდანაც მისი ქმარი შვილიერი გახდება. ანუ რა აზრი იყო ამაში ცით? რომ რადგან ეს ქალი ვერ უჩენს შვილს, ამიტომ სხვა ქალი ჩაანაცვლებდა ქალბატონს, მაგრამ ჩაანაცვლებდა რა პირობით? რომ თესლი, რომელიც თესლისაგანაც მასში ჩაისახებოდა ბავშვი, ხო ამ ქმრის იყო. რადგან ქმარი და ცოლი ერთნი არიან,
მისი ქმრის თესლისაგან გამოსული ბავშვიც, რადგან მისი ქმრის იყო, ის თავისთვის ჰქონდა უფლება დაეტოვებინა. Რაღაცა მშობიარობის წესიც ასე იყო, იცით, აი გინეკოლოგიური სკამები, რომელიც იყო და სადაც მშობიარობა მიმდინარეობდა, როგორ იყო, ნახევრად გადაწვენილ მდგომარეობაში ჰქონდა საზურგე და როდესაც ამ ქალს, აი ამ ხარჭას ეწყებოდა მშობიარობა, ას ქალი კი არ დაждდებოდა ამ სკამზე ჯდებოდა ქალბატონი. და ამ ხელებს დაალაგებდა იმ სახელურებზე. და უკვე მშობიარე ქალი, ანუ ხარჭა ჯდებოდა ქალბატონზე. თითქოს ეს ორი სხეული ერთლიან სხეულად იყო გაგებული და თითქოს ეს ქალბატონი მშობიარობდა, ეს ხელიც ამ სიმაზე, იმიტომ რომ ამ ხარჭას თავისი ხელები ქალბატონის ხელებზე უნდა დაელაგებინა და ეს ტკივილები რაც ჰქონდა, ხო, აი ამ ქალის უნდა მოიჭირა და ეს ტკივილები ამ ქალბატონს უნდა ეყო, ქალბატონს უნდა გადაეტანა ვითომ მშობიარობის ტკივილები. ეს ბავშვისო დაიბადებოდა, ვითომ ქალბატონი მშობიარობდა და ამ ქალს მე ბავშვი დაიბადებოდა, გადააწვენდნენ და იმას აქვია, ამ ქალბატონს ჩაუწვენდნენ ამ ბავშვს და ნუ ის ქალი იყო ხარჭა მეტი არაფერი. რაღაც აი ამგვარ რაღაცას თავაზობს არა აბრაამს. ყურადღება მივაქცევთ რომ ინიციატივა არა აბრაამისა, ინიციატივა არის სარასი. ინიციატივა მოდის სარასგან. ანუ სარა რაღაცნაირად აი აქ ფიქრობენ, ამ ადგილას ფიქრობენ, სწორედ რომ აბრაამმა გამოცხადება უთხრა სარას, რომ მე შვილიერი ვიქნები, ანუ შენ კი არ იქნები შვილიერი, მე ვიქნები შვილიერი, ღმერთმა ჩემზე თქვა რომ შვილიერი იქნები და სარა ისევე როგორც თავის დროზე აბრაამი, რომელმაც უთხრა სარას რომ ყველგან სადაც უნდა შენ და უნდა გამოაცხადო ჩემი თავი და ეგვიპტეში ეს მათ გააკეთეს და ემსახურო საფრთხო განგებულებას, აი ახლა სარა გამოდის როგორც განგებულების სახური და აბრაამს ეუბნება, რადგან შენ შვილიერი უნდა იყო, რადგან ღმერთმა შენ შვილიერება გითხრა, მე თანამშრომელი, თანამოღვაწე უნდა ვიყო ამ განგებულების რეალიზებისა და შედი ჩემ ხევალთან და მისგან შეიქმნები შენ შვილიერი, ანუ შენი შვილიერება ამით იქნება გაცხადებული. მეგობრებო, კიდევ ერთხელ გეუბნებით, ინიციატივა სარასია და აბრაამის არ არის. აბრაამმა იცის რომ შვილიერი გახდება, როგორ გახდება, ეს არ იცის, მაგრამ იცის რომ შვილიერი გახდება. აი ახლა რადგან სარას შესთავაზებს, აბრაამი ისევე როგორც ფიქრობდა რომ დამასკოელი ელიაზარი უნდა ყოფილიყო მისი შვილობილი, მაგრამ სხვა რამეა გამოირჩია ღმერთმა, ახლა ფიქრობს რომ სწორედ ეს არის საფრთხო განგებულება ეგვიპტელი იმისაგან, რა ქვია, აგარისაგან მას შეეძინება შვილი და სწორედ ამაზე ელაპარაკა ღმერთი, რომ ეგვიპტელი აგარისაგან ვინ შეეძინება, ის გამრავლდება, ეგვიპტელი აგარისგან ვინ შეეძინება, აი სიმრავლე დაიმკვიდრებს აღთქმულ მიწას და ეგვიპტელი აგარისგან ვინ შეეძინება, აი ამ მოდგმიდან, ამ სიმრავლიდან გამოვა ის, რომელიც აკურთხებს ქვეყნიერების ყველა მოთხოვნას, ანუ მოვა მესია. ამიტომ აბრაამი შევა, ეს ეგვიპტელი აგარი ვინ არის? ეს არის საკუთრება სარასი, რომელიც გამოატანა იმან, რა ქვია, ფარაონმა სარას გამოატანა ეგვიპტიდან. შევა აბრაამი აგართან და აგარი დაორსულდება, ანუ აშკარა გახდება, რომ აბრაამისა და სარას უშვილობის მიზეზი არის არა აბრაამი, არამედ არის დედაკაცი, არის სარა. აი აქ არის ძალიან საინტერესო თხრობა. ძალიან ცოცხალია ეს თხრობა. როდესაც დაინახა, როდესაც გაიგო აგარმა, რომ ფეხმძიმედ არის აბრაამისგან, წმინდა წერილში წერია, დამცირდაო ქალბატონი ხევლის თვალში. ეს ძალიან საინტერესო მომენტია. იცით, რაღაცა აზრით ამ დამცირებას თვითონ წმინდა წერილის თხრობა გვიხსნის ჩვენ. როდესაც სარა მივა აბრაამთან და ეუბნება ასეთ რამეს. დამცირდიო ხევლის თვალში. ღმერთმა გამსაჯოსო მეტაშე, რადგან დამცირდიო ხევლის თვალში. რაღაცნაირად აბრაამს აბრალებს იმას, რომ ეს დამცირება მოხდა ხევლის. ახლა რაზე უნდა იყოს ლაპარაკი? პირველი, ფაქტი არის ერთი. მეგობრებო, უშვილობა იყო წყევლის ნიშანი. ხალი რო იყო უშვილო, ეს ნიშნავდა რომ ღმერთმა დაწყევლა ის და აი ამ დედობის, აი ისის არ მისცა, აი ეს სიხარული არ მისცა. და აი ახლა აი ამ მომენტში, ხო? აი ამ მომენტში აშკარად ჩანს, რომ სარა არის დაწყეული და აგარია კურთხეული. თვითონ ეს მომენტი შეიძლება იყოს დამამცირებელი. თვითონ ეს რომ აგარი არჩეული და სარა აწყეული. სარა რომელიც ბოლომდე ემსახურება ღმერთს აბრაამთან ერთად. მაგრამ კონტექსტი, წმინდა წერილის კონტექსტი, რომელიც აი ამას ათქმევინებს, სარასაც უკვე გითხარით, რომ აბრაამთან მივა ჩივილით, ღმერთმა გამსაჯოსო მე და შენ და დაუმცირდიო ხევლის თვალში, გვაფიქრებინებს იმას, რაც უკვე გითხარით, რომ აბრაამა ის მთელი ყურადღება, ის მთელი, ასე ვთქვათ, დამოკიდებულება, რაც მას ამ საოცარ ქალბატონთან, სარასთან ქონდა, რაღაცა აზრით გადაანაწილა აგარსეც. რაღაცა აზრით ეს ყურადღება გადაუნაწილა აგარსაც. რატომ? იმიტომ კიდევ ერთხელ გეუბნები, ჩვენ ეს სხვა ადგილასაც გამოჩნდება წმინდა წერილში და ვნახავთ იქა. ჩვენ ვნახავთ, რომ აბრაამს გონია,
აბრაამი ფიქრობს, რომ ყველა გამოცხადება, რაც ღმერთმა მისცა მოთმასთან დაკავშირებით და სიმრავლესთან დაკავშირებით, ეკუთვნის სწორედ აი ამას, რომელიც აი ახლა რომელსაც აგარი ატარებს. შესაბამისად, აგარი მისთვის არის ის, რომელმაც უნდა უშუალოდ აღთქმისზე, და ამიტომაც ძალიან ბუნებრივია აბრაამმა ყურადღება გადაიტანოს იქიდან. სარა მეგობრებო, ჩვენ ამას ვნახავთ შემდეგ თხოვაშიც. ყველაფერს დათმობს. სარა შეუძლია იხეტიალოს აბრაამთან ერთად. სარა შეუძლია თქვას, რომ ძმა არის მისი და სარა შეუძლია აბრაამის გულისათვის, აბრაამის ღვთისმსახურების გულისათვის ფარაონის ჰარამხანაში დახოს წლების განმავლობაში და იტანჯოს იქ. ყველაფერზე წავა, შიმშილზე წავა სარა, ფეხდაფეხ მიყვება თავის ხვარს, მაგრამ არასდროს არ დათმობს. ხას უსვავა, არასდროს არ დათმობს იმას, რომ მისი სადიასახლისო დიდება, მისი სადიასახლისო პატივი ვინმე შეცვალოს, ვინმე იმას თქვა, ჩაანაცვლოს, ან ვინმეს გადაუნაწილოს, ამას სარა არასდროს არ გააკეთებს. თითქოს და რაღაც აზრით სიჯიუტია. თითქოს და რაღაც აზრით მიუღებელია ეს აქციები, მაგრამ ჩვენ ცოტა მოგვიანებით საოცარ ფრაზას წავიკითხავთ წმინდა წერილში. სწორედ ამ სიჯიუტეს, ერთი შეხედვით სიჯიუტეს, სწორედ ამ ერთი შეხედვით შეუსაბამობაზე ღმერთი აბრაამს ეთქვის დაუჯერე შენ ცოლს. აბრაამი ძალიან დიდი, აბრაამს ეწოდება ღვთისმეგობარი. ძალიან დიდი აბრაამი. მაგრამ სარა იმდენად დიდია და იმდენად საოცრება, რომ აი თავის მეგობარსაც კი ეუბნება ღმერთი, შენ რო ფიქრობ ისე კი არა. სარა რო ფიქრობს ისეა სწორი. საოცრება ეს ხალი. იმიტომ მე ხშირად ვამბობ ხოლმე და იმ დროს ჩემ სოციალურ გვერდზეც დავდე. ჩვენ ერთმანეთში გვეშლება ხოლმე ორი ტერმინი. სხვა არის სიჯიუტე და სხვა არის სიმტკიცე. ანუ სარა კი არ ჯიუტობს აქ. სარა მტკიცე დგას აქ. რაღაცას მტკიცედ იცავს, ის შეიძლება რომელიც ბოლომდე გააზრებული არ ხონდეს, ამიტომ სარას სიმტკიცის სიდიადე ჩვენ ცოტა მოგვიანებით წმინდა წერილზე წარმოგვიდგება და თავის ძროზე აუცილებლად მივაქცევთ ყურადღებას. აი აქ ამ ადგილას წმინდა წერილში წერია საოცარი პასუხი აბრაამისა. აბრაამი შეუძლია აბრაამს უთხრას, რომ შენ რა გიდა, შენ უშვილო ხარ, ღმერთმა ამისგან შექმნა შვილიერი. გამოცხადება სწორედ ამას მიმტკიცებს, რომ აი ეს უნდა იყოს ჩემთვის საზრუნავი, ამისკენ უნდა მქონდეს ყურადღება. აბრაამი შეუტრიალდება სარას და ეთქვის, შენ ხელშია შენი მხევალი, რაც გინდა ის ვიყავ. საოცარი რამეა, რას უსავს სარა აგარს? ხო აღარ გაახარებს, ხო გამორიცხულია, ხო? ხო არ მოასვენებს, ხო არ არსებობს რაიმე სიკეთეს მოეროდეს აგარი იმისაგან, სარასაგან. რატო აკეთებს ამას აბრაამი? და აი აქ საეკლესიო ეგზეგეტიკაში გვაქვს ერთადერთი აზრი, რადგან გონია აბრაამს, რომ აგარი ვისაც ატარებს წიაღში, ეს არის აღთქმისზე, ეს არის ის, ვისაც ელაპარაკებოდა ღმერთი, მაშინ ამას ვინ დაიცავს? თვითონ ღმერთი დაიცავს ამას, სარა მას ვერაფერსაც ვერ გაუკეთებს. წმინდა წერილში წერია ასეთი სიტყვები, რომ მართლა შევიწროება დაიწყო სარამ აგარისა. და აგარზე ნათქვამია, რომ აგარი ადგება და გაიქცევა აბრაამის სამყოფილიდან, გაიქცევა იმ მიმართულებით, საიდანაც წამოვიდა ის, ანუ გაიქცევა ეგვიპტისაკენ. მეგობრებო, განსხვავება აგარსა და სარას შორის გახლავთ სწორედ ეს. აგარი ეგვიპტეში მონა იყო. და აი ამ მონობიდან გამოიყვანა ღმერთმა სარასთან ერთად და ეგვიპტე დაატოვებინა. ხოლო სარა ეგვიპტეში დედოფლობას ელოდებოდა და დედოფლობა დატოვა სარამ. სარასა და აგარს შორის განსხვავება ეს არის, აგარი ეგვიპტეს ვერ დატოვებს ვერავით. აგარმა ეგვიპტე მენტალობაში წამოიღო, სულ ეგვიპტე უყევს ტვინში. როგორც კი შანსი გაუჩნდება, სულ ეგვიპტისკენ მიდის, სულ ეგვიპტე უნდა, ის მონობა უნდა, ის მდგომარეობა უნდა, ეგვიპტეს თავს ვერ დააღწევს აგარი. სარას დიდებულება კი ეს არის, რომ დედოფლობას კი რო შესთავაზონ ეგვიპტისა, სარას მენტალობაში, სარას აზროვნებაში ეგვიპტის ნასახი არ იქნება ასახული. ამიტომაც არის სარა განსაკუთრებული, ამიტომაც არის სარა დიდებული. ჩვენ ცოტა მოგვიანებით ამას ვნახავთ და ვიტყვით, რატო არ არჩია ღმერთმა ძე სარასი და რატო არ არჩია ღმერთმა ძე აგარისა და რატო აირჩია ძე სარასი. ჩვენ ვნახავთ და ჩვენ ვიტყვით ამას, ხაზგასმით ვიტყვით. ორივე შვილი აბრაამისა, აბრაამი ორივეს ერთად ასდის. აბრაამი ორივეს ერთი და იგივე ღმერთს უხადაგებს, მაგრამ მათ ემახარებელმა რო დაწერა, რომ აბრაამშვა ისააკ და არ დაწერა რომ აბრაამშვა ისმაელ, დაწერა არა იმიტომ რომ აბრაამია დიდი, არამედ დაწერა იმიტომ რომ სარაა დიდი, სარაა განსაკუთრებული, დედის განსაკუთრებულობას, ამ ქალბატონის მართლა საოცრებას გაუსვა ხაზი. ჩვენ თავის ადგილას, თავის დროზე ამას კიდე გავიმეორებ და კიდევ ერთხელ ვიტყვით. აი ახლა გაგარი გაიქცევა ეგვიპტისაკენ და გზაზე აქვს გამოცხადება უფლის ანგელოსისა, რომელიც ასეთ რამეს ეთქვის. აგარ ხევალო სარასო, აი გამოცხადება იწყება ამაში. აგარ ხევალო სარასო. აგარმა არ უნდა და აგარს არ უნდა დაავწეს. აბრაამს ერთი კი არა, 100 შვილი რო გაუჩინოს. აგარი დარჩება სარას მხედრად.
აგარი ამ სტატუსს ვერ გაცდება, რატომ? იმიტომ რაზეც ჩვენ უკვე ვილაპარაკეთ. აგარი ეგვიპტურად ასრულებს, აგარში ეგვიპტური მენტალობა, მონური მენტალობა ძალიან ბუნებრივია, აგარი სხვანაირად ვერ იასრულებს, ხოლო სარას ვერ მოერია ეგვიპტე, ვერ მოერია ეგვიპტის დიდებულება, ვერ მოერია ეგვიპტის პატივმა, სარამ ეგვიპტე არ გაიკარა, ამიტომ გამოცხადება იწყება სწორედ ამით. აგარ ხევალო სარასო. საკინოზები რას ნიშნავს? ტერმინი საკინოზე რას ნიშნავს? სარას მსახურებს, აქედან იქნება. ვის ვინ წამოვა, ხო, აგარიდან. არის ისმაელის მოწმა არის ეს არაბების ის არის და საკინოზები, ანუ სარას მსახურები, აქედან მოდის, რომ აგარი დარჩება სარას ხევლად. აგარიანელებიც ამას უკავშირდება, აგარის შვილისგან ისმაილისგან წამოსულ მოწმას. თვითონ გამოცხადების ფორმა იყო შინაარსზე ძალიან საინტერესო. აგარ ხევალო სარასო, საიდან მოდიხარ და სად მიდიხარ? ეს სად გახსოვთ ეს სიტყვა? პირველად არ ეხსენიება წმინდა წერილში, გახსოვთ ხო? კაინს სად არის შენი ძმა აბელი? ადამს სად ახავ, ხო? ეს სად ყოველთვის გულისხმობს არა ტერიტორიულ, არა დროსივსულ კოორდინატების მითითებას და მის ლოკალიზებას, არამედ გულისხმობს მენტალურად, აზრობრივად. რა წიაღს ტოვებ და რა წიაღში მიდიხარ? აბრაამის წიაღს როგორ ტოვებ და ეგვიპტეში როგორ მიდიხარ? არ შეიძლება აბრაამის წიაღს აჯობინო ეგვიპტის, ასე ვთქვათ, ეგვიპტის დიდი ისა ქვია მდგომარეობა. და ის ეთქვის, რომ ჩემ ქალბატონს გავურბივარო, სარას გავურბივარ და უფლის ანგელოზი ეთქვის, დაბრუნდი უკან და ემსახურე შენ ქალბატონს. ვასშო, ვაჟი შეგეძინება. ისმაელს დაარქვევას. დიდზე დიდად გამრავლდება ეს. თავის ძმის პირისპირ ცხოვრობს. ყველა ხელი მის წინააღმდეგ და მისი ხელი ყველას წინააღმდეგ. აი, ეს წინასწარმეტყველება მართლა აგარისაგან წამოსული, ისმაილისაგან წამოსულ მოთბაზე ზედმიწევის არასრულება. მაგრამ ამ გამოცხადებაში საინტერესო ერთი ასეთი დეტალი. აგარმა გაიგო საინტერესო ამბავი, რომ ის რომ შვილს შობს, ამ შვილის მომავალი რას უკავშირდება. თავისი ძმის პირისპირ ცხოვრობს, ანუ ისმაელს ძმა შეეძინება, ვისგან? თავისთავადაც აგარმა ძალიან კარგად იცოდა, ხო, უკარო დაბრუნდება, ხო? აბრაამი მასთან ვეღარ შევა, ეს გამორიცხული, ანუ ვიღაცა კიდე უნდა დაიბადოს. მაგრამ ეს ვიღაცა მისგან არ დაიბადება, ვიღაცა სხვისგან უნდა დაიბადოს. და აი ამ შინაარსით, აი ამ ამბით, რომ მას ვაჟი შეეძინება, რომელსაც ძმა ეყოლება და ძმასთან დაპირისპირება ექნება, აი ამ ინფორმაციით აგარი ბრუნდება უკან, მას შეეძინება ვაჟი და იმას რა ქვია, აბრაამი მას დაარქვევს იმ სახელს, რომელიც სახელითაც ანუ უფალმა შეისმინა ესმა უფალს, ისმაელი და იმას რა ქვია, ეს არის პირველი შვილი აბრაამისა, რომელსაც წმინდა წერილი ასახელებს. კი თქვა წმინდა წერილმა დაპირისპირებაზე, რომ ძმების პირისპირ ცხოვრობს. მეგობრებო, რა მინდა გითხრათ იცით? ისმაელს და ცოტა მოგვიანებით ისააკი რო გაჩნდება, ისმაელს და ისააკს ერთმანეთი არ წუნდათ. საკმაოდ მეგობრულად იყო, საკმაოდ უყვარდათ ერთმანეთი, აბრაამი მათთან ერთად არის, მათთან ერთად აშენებს საკურთხეველებს, მაგრამ მათ მოდგმაში ნელ-ნელა ეს ძული წამოვიდა. საინტერესო რა არის იცით? ეს ორივე ქალი ძალიან ძლიერი გენის მატარებელია. ძალიან ძლიერი გენის მატარებელია. ეს ზიზღი, ეს სიძულვილი ერთმანეთისა იმხელა ქონდათ, რომ შვილებში არ გამოვლინდა, მაგრამ მოდგმაში ისე გამოვლინდა, რომ დღევანდელ დღემდე ეს სიძულვილი, ასე ვთქვათ, არსებობს და დღევანდელ დღემდე ამ სიძულვილს აქვს თავისი გამოხატულება აი ამ ორ მოდგმას შორის. მოდი ამით დავამთავროთ ახლა ორ თავზე ვისაუბრეთ, ბიბლიის ორი თავი წავიკითხეთ, შემდგომი ისა რა ქვია, შემდგომი თხრობა იქნება ძალიან საინტერესო, ვისაუბრებთ სამი ანგელოზის, ანუ სამი სტუმრის მისვლაზე აბრაამთან, ვისაუბრებთ სოდომისა და გომორის დაქცევაზე და ვისაუბრებთ აბრაამის კიდევ ერთ მიგრაციასთან დაკავშირებით, რომელიც გენში იქნება იმასთან, აბიმელექ მეფესთან. ამით ახლა დავასრულოთ, რა ვიცი, კითხვები თუ გვაქვს, შეგვიძლია კითხვას მოვასრულოთ. კი, დავწოთ. ანუ ეს რო შევხედოთ გვერდით ამ აგარ პერსონაჟს უსამართლოდ მოიქცეთ. ანუ მისი აცნება იყო იქ არანაირი და პრინციპში რაც ფუნქცია დააკისრა თვითონ თავისმა ქალბატონმა ის შეასრულა
და იმის გამო რაც დააკისრა ფუნქცია ის შეასრულდა მერე ქმრის გამო ყურადღებობა იგნოთ მარტო ქმრისგან მე მისი შევიწროება ფოთის კითხვის სიტყვას გაწყვეტინებს ეს შეიძლება გამომჩა და უნდა გამომჩნოდა აგარს ამ ყურადღებას შესაძლებელია აბრაამის ამ გადატანება ყურადღება აგარს მისსა მოტივი რომ ქალბატონისთვის ზემოდან შეეხედა აქ არის აგარმა მართლა თავისი სტატუსის შესაბამისად მოქმედება არ დაიწყოს გამორჩა ბოდიშვილის აუდიტორიის წინაშე, ანუ აგარი მართლა შემდგომაც ვნახავდა გარდამოცემების ამას ადასტურებენ, რომ აგარი ხევლის სტატუსში აღარ იქცევა იქ. ეგ ხო ლოგიკური არ არის ლოგიკური. თვითონ ხო ხევლის სტატუსში რო არჩება არ არის. ხევლის სტატუსი ხო აღარ უნდა ქონდეს. არ უნდა ქონდეს. ეს ხარჯახება, ხო? კი, მაგრამ ხევალია მაინც, თანაცული არ არისო. არა, ლოგიკა წდება. ახლა მასთან. ანუ იდეაში ხარ ამ იმას გავყვეთ, ხო? უსამართლოდ მოიქცნენ. არ მოეცენ უსამართლოდ, საქმეა მე ეს გამომჩა თქობა ლექციისა და ბოდის კითხით, ამიტომ დაგებადათ კითხვა. უსამართლოდ აღარ მოეცენ თუ კი ის თავის სტატუსის ბაში აღარ იქცევა და თავის სტატუსზე აღმატებულად მოქმედებს. მაშინ აღარ იქცევა. ყოველ შემთხვევაში სარა არ იქცევა უსამართლოდ. ის როგორ გითხრათ, აი ეპოქის თავისებურებიდან გამომდინარე რაღაცა ასეთ არის სარას მხევალი, სარას საკუთრება. ოღონდ კაი გაგებითობებას საკუთრებას, ხო? ანუ იმას შეიძლება შესაძლებელია მონამ რაღაცა საგმირო საქმე აღასრულოს, მაგრამ მას თუ არ მისცემენ სტატუსს, არ შეუცვლია, ან თავისუფლებას არ მიანიჭებენ, ან და სოციალურ სტატუსზე არ აღაზევებენ, ხო? იმიტომ რომ გლადიატორმა სიტყვაზე თქვა, ბრძოლა მოიგო ცირკში, ამისათვის ის ამ თავისუფლებას არ იღებს და სოციალური სტატუსი არ ეცვლება, ის თავის იმაზე რჩება, ის თავის მოვალეობას ასრულებს, მორჩა დაგათავდა. ანუ ამ შემთხვევაში რაღაცა ასეთ, ხო? ეს გამირჩა აშკარად ეთქობა ლექციისას და მადლობა რომ ეს კითხვა დასვით, რომ აგარის პრობლემა არის სწორედ იმას, რომ ის თვითნებურად სტატუსს იცვლის და სავარაუდოდ აბრაამი ამაში პრობლემას ახედავს, ამაში პრობლემას ხედავს არა. კონფლიქტი, აი ამას უნდა უკავშირდებოდეს, ამიტომ უსამართლობას არასდროს არ იქნებოდა და რომ მაგას მოსდევს ის რომ ისმაილი ზევიდან უყურებს ისააკს. მეორე კითხვა ეგ მქონდა რომ ისმაილი პირველ შობილი არის, ხო? კი. პირველი შვილი არის. მასზე უნდა იგივე ლოგიკით მასზე არ უნდა გადავიდეს საკვიდროა და ასე. არ უნდა გადავიდეს, იმიტომ რომ მე თუ ცოლი მაინშვლიერი შეიქმნა, ხო? ეს სუროგაციას ეკარგება თავისი დანიშნულება და ქალბატონის შვილს ხდება ის მამის წილი, რომელიც უნდა შეხვდეს და ქალბატონი გახდა შვილი. ანუ იურიდიულ კაზუსთან მოხდა, მე როცა რაღაც ინტუიტიურ დონეზე პრინციპში ეს ქალიც მართალია, იმიტომ რავი, გადამავალით ის გავაკეთე. აბრაამის მართალია, იმიტომ ისმაელი გონია ხმისზე. და ისმაელის მართალია, იმიტომ რავი, პირველი დავიბადე თარგმნელი შეთანხმებით და ეხა სტატუს მართმევთ, ისიც არა, კიდევ ერთხელ იგივე კანონებით ჩვენ ნახავთ მე ხა სულ წენუსად მოვლენას, რომ ისააკი როცა დაიბადება, ნუ სარასოშვლიერი გახდება, ხო? ისმაელს დარჩა ერთადერთი რამ, ანუ აგარს აქვს ერთადერთი რამ სალაპარაკო. პირველი მაინც ისმაელია. მაგრამ სტატუსზე ვერ ილაპარაკებს, ვინაიდან სარა პავლემოციკულია აკეთებს ამაზე აქცენტს, რომ აგარი არის ხევლის შვილი, ხოლო ისააკი არის იმის საქმე ქალბატონის შვილი. და აღთქმა მიიღო ქალბატონის შვილმა და არ მიიღო ხევლის შვილმა. ქალბატონი არის ეკლესიის წინასახე, ხევალი არის ძველი ახლის ეკლესიის წინასახე. ისააკი არის ახალი ისრაელის წინასახე, ისმაელი არის ძველი ისრაელის წინასახე. ანუ ამ სტატუსს ეხება პავლემოციკულის არქიდან იყოს, რომ აღთქმა ვერ გადავიდოდა მხევალზე, აღთქმა უნდა გადასულიყო აუცილებლად ქალბატონს. არა, თან მერე ცოტა მერე იაკობის და ესავის ისტორიას შეუღებით, იქაც ეს არის ესავი პირველია, მაგრამ იაკობზე გადადის. იქ კიდე სხვა მომენტი ნახავთ. ეს სამი პირველში გადადის იმას ბოლოშვილზე. მკვიდრეობა არ გადადის. ნუ ეხლა სპიკა, მაგრამ ვერა მაშინ დავასრულებ ეს. ხო, გაგაწყვეტინა ჩემი ბრალია აშკარად ლექციაზე არ მithქვამს სავარაუდოდ. ამ ლოგიკიდან გამომდინარე ამ პირველი მაშინ ჩვენ შეგვიძლია ვთქვათ, რომ ჩვენი რწმენა გარკვეულწილად იზიარებს არისტოკრატიის შეხებულებას, რომ არის რაღაცა სხვანაირი ტიპის ხალხი, რომელსაც დაუშვათ ეკუთვნის რაღაცები და არის რაღაცა დაბალი კასტის ხალხი, რომელსაც შობიდან გამომდინარე არის. ძალიან კაი კითხვა. თუ ჩვენ აი ამ იმას საქვია იურიდიულ კონტექსტში, სამართლებრივ კონტექსტში დავიყვანთ, ხო? მაშინ უნდა ვისაუბროთ ეპოქაზე, რა ეპოქაშიც აი ეს აზრი მუსილებს, მაგრამ თუ ზოგადად ვისაუბროთ, ანუ სამართლებრივ დონეზე არ დავიყვან და ზოგად ურთიერთობებზე ვისაუბროთ, ხო? თქვენს კითხვას ერთი ისჭირდება, შემადგენელი ჭირდება განსაზღვრისათვის და კერძოდ რა.
არისტოკრატი არ გულისხმობდა პრივილეგირებას, არისტოკრატი გულისხმობდა ვალდებულება მეტ ვალდებულს. ანუ როდესაც აი მაგალითად ნახეთ, აი ძალიან ისეთი ცოტა ხმამაღალი ვის არის, საქვია პარალელია, მაგრამ შემოვიტანოთ მაინც ეს პარალელი. აი იყო ყრმათა სხეულებს შეწირვა, ხო? ნუ სხეულებს შეწირული. თქვენ როგორ ფიქრობთ, ვისი სხეულებს შეწირვა იყო? ყანაში ვიღაცა გლეხს შეუვარდებოდნენ და შვილი მაიტა უნდა დაგიკლავო? სისხლის განსხვავება როცა და ის არისტოკრატიული სისხლის არის და ეს დაბიო სისხლის არის. ღმერთს ვიღაცამ დაბიო სისხლს ვერ კატებს, არისტოკრატი უნდა კატოს. განსაკუთრებული უნდა კატოს. არისტოკრატი როდესაც გამოდიოდა და ის ამბობდა რომ ამბობდა რა მიღებული ქონდა ეს სტატუსი რომ მას რაღაცა მაღალი სოციალური საფეხური ეკავა, ეს სოციალური საფეხური თვალების ბრიას და ცხენების ჯირისკენ გულისხმობდა ვალდებულებას იმის წინაშე, რომელიც ამ სოციალურ საფეხურზე მაღლა არ იყო. შესაბამისად, ყველაზე ღმერთს გააჩნდა, ხო? ღმერთს გააჩნდა და პრობლემას გააჩნდა, რომელი პრობლემის აღმოფხვრისათვისაც ეს ყმა დაიკლებოდა. რაც უფრო დიდი იყო სათხოვარი და რაც ღმერთი ანაც უფრო მეტად გაბრაზებული იყო ღმერთი, მით უფრო მაღალი სისხლის წარმომადგენელი უნდა ყოფილიყო. ყველაზე დიდი სისხლი შეიძლება ყოფილიყო. მეფე თავისთავად უფლისწული. მეფის ძე თავისთავად. აი ეს ის რა ქვია კონტექსტი. ნახე ძალიან საინტერესო რამეს გეუბნებით. კონტექსტი, როდესაც კულტმსახურებისას ქურუმი ისერავს იმას სხეულს. ეს ატო ისა ხედილი რომ მიიყენოს, იმიტომ კი არა. ისო სისხლს ღვრის ღმერთისათვის მღვდლის სისხლი, ეს არის განსაკუთრებულად ყურადღებიანი, ის ამ სისხლის ყურადღებას მიაქცევს. ანუ სისხლის თეორია, რომელსაც ჩვენ გავეცანით, რომ აი გეს უნდა დაუგესოს ქუსლი, არისტოკრატია სოციალურად დამახინჯებული ნიშნით აქ წამოვიდა სწორედ, რომ სისხლით ვალდებულებას იღებდა არისტოკრატი. თორემ ამ სისხლი იყო გაშინა არსებული. ამიტომაც ცოტა მოგვიანებით, როდესაც წარმართი გაიგებს ასეთ ამბავს, რომ ღმერთმა თავისი ძე, ღმერთის ძე, ანუ ღვთისძემ დაღვარა სისხლი, წარმართს ესმის ძალიან კარგად, რომ განსაკუთრებულ სისხლზე აქვს საუბარი. ამაზე ძვირფასი სისხლი ვერ იქნება, ვინაიდან ეს აი დამსხვრეული მოგონებების სახით იდგა ასეთი რაღაცა, რომ ღმერთი განსაკუთრებულ სისხლს შეიწირავდა და ღმერთის შულზე დიდი სისხლი და წმინდა სისხლი ვის ექნება, ხო? ანუ წარმართი ამას იუდეველი სხვანაირად უსვამს, მაგრამ წარმართი სხვანაირად უსვამს ამას. ამიტომ არისტოკრატიაზე როცა მაქვს საუბარი, ამიტომ გითხარი, თუ სამართლებრივ იმაზე გამიხილავთ, მაშინ ეპოქალური ჩარჩოებში უნდა გამიხილავთ აუცილებლად, მაგრამ თუ კი საზოგადოებრივი ურთიერთობის პლასზე გამიხილავთ, ხო, მაშინ არისტოკრატია რას ნიშნავს ეს უნდა გავიარწოთ. როდესაც არისტოკრატზე მაქვს საუბარი, აქ თვალე ბრიალად მახუჭუჭა, იმას აქვია, თვალ ჟუჟუნა და ცხენზე შემომჭდა, რაინდზე არ მაქვს საუბარი. საუბარი მაქვს იმაზე, ვინც არის ვალდებულებები დატვირთული. რომ თუა ომში ჯერ თავისი შვილები ულაგია და მერე მიდიან ეს გლეხის შვილები. თუ არის სხეულს შეწირვა და ძვირფასი სისხლია საჭირო, გლეხის შვილი კი არ იკლება, ამის შვილი იკლება. და აი ეს, გლეხიც ხედავს ამას და დაბალ სოციალურ იმაზე დგომი ხედავს ამას, პატივი უჩნდება, ანუ აი ეს რა ქვია, ის არისტოკრატი არის ის, ვინც ჩემი იმისათვის, რა ქვია, კარგად ყოფნისათვის თავის შვილს წირავს, თავის მდგომარეობას წირავს, თავის თავს წირავს. მაგალითია ეს არისტოკრატი. ამიტომ არ უჩნდება ამ გლეხს თუ გაუჩნდა იმისი აზრი, მე რატო არ უნდა ვიყო, ვითომ ეს უფლება არ უნდა მქონდეს. უწინარეს ყოვლისა უჩნდება არა უფლებები მიწებზე, უფლებები ფულზე, უფლებები სოციალურ მდგომარეობაზე, არამედ ჯერ მას უფლებები უნდა გაუჩნდეს თავის გაწირვაზე, თავის შვილის გაწირვაზე. ეს არ ნიშნავს თავისთავად ხადია, რომ გლეხის შვილი ომში არ მიდიოდა და როგორ არ მიდიოდა, მაგრამ თავისი დანიშნულება ჰქონდა. ის დიდი სისხლი იყო, განსაკუთრებული სისხლი იყო და ის გაცილებით წინ იდგა. ამ სისხლთან აქვს, ამ სისხლით იზომება ეს ყველაფერი. მე თავისთავად ხადია სიმახინჯეში გადაიზარდა. და დღეს კიდევ უფრო დიდი სიმახინჯე. როდესაც შეიძლება ვიღაცამ არისტოკრატიაზე ილაპარაკოს და სულ არ დაუკვირდეს იმას, რომ არისტოკრატი უწინარეს ყოვლისა გულისხმობს ყველაზე თავდადებულს, ყველაზე პასუხისმგებელს და არა ყველაზე მაღალი სტატუსის და ყველაზე მეტი უფლებების მქონეს. ამიტომ გითხარით, რომ თუ ჩვენ სამართლებრივ იმით განვიხილავთ, მაშინ ეპოქას შევეხოთ, ეპოქის სული. და თუ საზოგადოებრივ, ანუ ზოგადი იმით განვიხილავთ, მაშინ ეს საზომი უნდა იყოს, ვალდებულების საზომი უნდა იყოს. აი იმაზე ვქია, აი რაღაცას ვაპარაკობთ აღარზე და სარაზე. ჩვენ ახლა იქ ისე ჩანს, რომ აბრაამს გონია, რომ სწორედ აგარის შვილი იქნება ის აღქმის შვილი. კი, თავიდან გონია ნამდვილად, კი. ასევე სარასაც ეს გონია. აი, სარას ეს გონია პრინციპში უნდა ეგონოს, მართალია. და ამ პირობებში, როცა ჩვენ ხედავთ, რომ აი თქვა ისეთ
დღეში ჩააგდო, არის გაიქცა ზოგიერთი ისე ჩანს რომ არაფერი განსაკუთრებულია ესე ვთქვათ ღვთისმოსაობა თუ განსაკუთრებული სათნოება სარას რამაში არ ჩანს და მე თვითონ ამის კითხვის დროს შეიძლება ისეთი შევიდგინო რომ მისი განსაკუთრებულობა უბრალოდ არის მის წარმომავლობა ანუ ის არის სარასი ერთი წარმომავლობით მეორე არის იგივე სახლიდან ასე ვთქვათ საიდანაც ადამი იგივე ძირის არის და ამ სარაც აბრაამის ამ განსაკუთრებულობას ხედავ კითხვის დროს მაგრამ როცა ხარ ხედავ მაგალითად სარამი ამ აზე დღეს ჩააგდო ის ადამიანი ვისგანაც იდეაში ყველა ენის მუცელში ყავს ის აღქმული ძე ამის წარმოდგენით და ის აგდებს რაღაც უდაბნოს სადაც შეიძლება შეჭამონ ლომები ხო ის არ აგდებს აბრაამი აქვს აბრაამი წირავს მაგრამ მე აბრაამის სანასტერო გადასცემს უბრალოდ სარა ის ანუ აგარე თვითონ გარბის არც ერთხელ ჩვენ აგარის წასვლას იმიდან რა ქვია აგარის წასვლას სახელიდან მეორეჯერაც ვნახავთ ის გაცილების სასტიკია ის გაცილებით მციმეა და ის გაცილებით რთულია და რატომ ამას ჩვენ ცოტა მოგვიანებით ვახსენებთ მაგრამ არც ერთხელ არ ხდება ასე ვთქვათ გაგდება ამ სიტყვის პირდაპირ მნიშვნელობით მეორე შემთხვევაში არის გაშვება და ამ გაშვება როგორ იქნება ჩვენ ძალიან საინტერესო მომენტი შევეხები და ვნახავთ მაგრამ ეს მოგვიანებით და ამ შემთხვევაში გაგდება არ არის ამ შემთხვევაში აგარი თვითონ გაგდეს ინიციატივა კი ეს ინიციატივა პროვოცირებულია სარასაკრეს წასახად მაგრამ ასე ვთქვათ აგარი გარბის ანუ აგარს მიაჩნია რომ რაღაც საოცრებას ატარებს ის მუსლით ღმერთი მიხედავს მას და ახლა სარა გააგდებს სარა შეავიწროებს თუ არა ღმერთი მასთან არის მაინც რაღაც აზე თქვენი კი აბსოლუტურად გასაგებია მაგრამ ნახეთ ყურადღება რას მიაქციოთ ყურადღება მივაქციოთ იმას რომ კი აგარი ახლა აბრაამის თვალსაზრისითაც სარას თვალსაზრისითაც რაღაც აზრით აგარის თვალსაზრისით აღქმულს ატარებს ანუ ატარებს ვიზეც ღმერთი იზრუნებს ვიზეც ღმერთი იზრუნებს თითქოს ამას არ აქცევს ყურადღებას სარა მაგრამ ყურადღებას სარა აქცევს სხვა რამეს რასაც ჩვენ ცოტა მოგვიანებით ვნახავთ ძალიან კარგ ადგილას ვნახავთ ამას რომ სარასათვის აგარის საქციელი არ არის შესაბამისი საქციელი რასაც შეიძლება ის უწესრიგებულობა ახდეს სადაც არის ღვთის განგებულება დაანახებდა სარას სხვა რამეში ხედავს ღვთის განგებულებას მე მესმის თქვენი კითხვა მაგრამ ქალური კონფლიქტის დაბალი რაღაცა ცხოვრებისეულად რასაც ვეჯახებით ყოველ არის ქალური კონფლიქტი და იმიტომაც კითხარი ძალიან ცოცხალი თხრობა შემოდის მეთქი და უფრო მეტიც მე ახლა ეს არ მithქოს მაგრამ დავაკვირდეთ ხო ღმერთთან გამოსაზოს მეტაშიო რა უნდა აბრაამისგან თვითონ არ უთხრა შედი აი რა უნდა აბრაამისგან ჩვეულებრივი კალური ხარა ახლა ამ შემთხვევაში იმასთანაც არ გაუჩნდება შვილი და გონია რომ აბრაამის ბრალია არა მგონია გიო არა მგონია იცით რა არის ვერაფერ ვერ დავიჯერებ რომ აბრაამსაც და სარასაც ეგონა რომ ხევლისგან დაიბადებოდა მესია ნუ აი ნუ ეს ვერ დაიჯერებდა შენი პირადი დამოკიდებულება შეგიძლია შენი პირადი დამოკიდებულებასაც დატოვო მაგრამ როდესაც საუბარია რომ ღმერთი ეუბნება აბრაამს რომ შენ შეგეძინება შვილი და წმინდა ხო და წმინდა მაშინ აუცილებლად აბრაამმა იცის რომ მას შვილი შეეძინება და რატო ვერ იჯერება მას ხარი მისგან თავარია მისგან ეს სხვა საკითხი სხვა მხარია აბრაამსაც და სარასაც რო ჯერა რომ შვილი შეეძინება აქ უეჭველია ყველაფერი უბრალოდ მონისგან როგორ შეიძლება რომ დაიბადოს მესია ამას ვერ ხვდები ამას ჩვენ ვერც მივხვდებით თუ არ გავითვალისწინებ შემდეგ ხობას რომელთანაც ჯერ არ მივსულვარ აბრაამი როდესაც გაიგებს რომ სარა შვილი შეეძინება იმ დროსაც კი ისმაელზე ლოცულობს ჯერ ისმაელი გონია ეს ყველაფერი ვინაიდან სარა უშვილოა კიდე დიდი ხნის განმავლობაში აბრაამზე გამოცხადებები ჩვენ წმინდა წერილში კი მივყვებით აი ყველა თავში გვა გამოცხადება მაგრამ წლებს თუ გადავხედავთ ხო შეიძლება 13 წელი გავიდეს და აბრაამს გამოცხადება არ აქვს და აბრაამი წინა გამოცხადებით ცხოვრობს ამიტომ ლოგიკურად გესმის ლოგიკურად რომ მე უცებ ვერ გავიგე შენი ისა რომ შეეძინება აბრაამი დარწმუნებულია შვილი ეყოლება ხევალი იქნება მაშინ ხევლისგან იქნება ეს შვილი რატომ ხევლისგან რა პრობლემაა აბრაამს სანამ ის ისმაელი გაჩნდებოდა დამასკოელი ელიაზარი ეგონა საერთოდ ის მესიანური ხაზი საერთოდ მონა იმას აქვია და აბრაამ აქამდე იცის რომ ის არის რა ქვია იკურთხეოდიან შენ და მე ყოველი ტომნი ქვეყანისანი ეს აქამდეა აბრაამთან ნათქვამი უცებ აბრაამი ღმერთს ეუბნება რომ დამასკოელი ელიაზარი იქნება ვის დაემკვიდროს მის მოთმას როგორ არა თავისუფლად შეიძლება ეს უბრალოდ ჩვენ სარაში ვხედავთ რაღაცა ისეც მე მესმის ძალიან ისე ცოცხალი ის ხაზი არის ხო მაშინ მნიშვნელოვანი ებრაული ტრადიცია არა ეს ბაბილონის პოპის შემოწყება არა ეს შემოდის მოგვიანებით არა
ისააკი არის ძე აბრაამისა და რაც ეს არის სარასგან არის გამორჩეული, მაგრამ ძე აბრაამისა აუცილებლად ეს მერი არის. იმიტომ რომ ძალიან აქტიური ამას დაუკვირდა, ახლა გასაგებია შედასაც ამოდინა და აბრაამი გადაგებულია ამაზე. გადაგებულია გამოცხადების გარშემო ცხოვრობს, გამოცხადების გარშემო რეალიზმის მისიაზე, გამოცხადების იდეაში ცხოვრობს და თუ ეს ხელისგან იქნება, ღმერთს უნდა ასე. იმიტომაც აი უბრალოდ კაი ახლა ვიტყვი შემდეგ ლექციაზე მიდოდა ეს მეთქო, მაგრამ ახლა ვიტყვი ჩვენ ნახავთ საოცარებას. აბრაამა ყველა შვილი, ნუ დანარჩენები მესამე ქალისგანაც ეყოლება და იმ ქალდის შვილებთან დაკავშირებით ვერაფერს ვერ ვილაპარაკებთ, მაგრამ ორთან რადგანაც გააკეთა, ვფიქრობთ რომ იმათანაც ამას გააკეთებ და ყველა შვილს ასწავლა სიკვდილი. აი სიკვდილით გააცნო ღმერთი. აი ღმერთი როგორ არ უნდა დაიუწყო, სიკვდილთან ურთიერთობით მიიღო აი ეს მონოთეისტური გაკვეთილები მისცა სიკვდილით. აი წიგნი გადაუშალა, რომელსაც სიკვდილი ერქვა. ჩვენ ნახავთ, მივადგენთ ამას. ნუ აი სხვანაირია და სხვანაირად უყურებს, აი გამოცხადებაში ცხოვრობს, გამოცხადებით აზროვნებს, გამოცხადებით ჯის, აი ყველაფერი აქვს გამოცხადებაში ამ კაცს. და ამიტომ აი ამ გადასახედიდან მე ხვდები შენახა ამ გადასახედიდან ლოგიკურად, ხო? ლოგიკურად. სინამდვილეში ის იქიდან იყურება, იმ გადასახედიდან იყურება. თქვენ გქონდათ კითხვა და დავუსრულე. ისააკის შთამომავლები არიან ღვთისთვის შეულიერი ებრაელები რომელი? არა, ასე მოვიტყვით, ანუ არა, როგორ მოვიტყვით, უბრალოდ იმას აქვთ, რა ქვია, გარჩევა მიცეთ. თქვათ, რას ნიშნავს რჩეულობა და რას ნიშნავს ღვთისათვის რჩეულიერი. აი დღეს ღვთისათვის რჩეულიერი ვინ არის? ქრისტიანები. ხო? ანუ ძველად აი იმ მომენტში ეს მინდა გითხრათ რომ ეპოქის თავისებურებიდან გამომდინარე მე ლექციაზე გვექნება ჩვენ ეპოქის თავისებურებიდან გამომდინარე რადგან წმენა ერთ მოდგმაშია და ერთ ხალხშია ეკლესია და სახელმწიფო ანუ პოლიტიკური და რელიგიური საზღვრები ინსტიტუციონალურად არის ერთმანეთზე დამტყული ერთიანობაშია ამიტომაც ვამბობთ რაღაცა აზრით რომ ძველი აღთქმის ეკლესია ეს არის ძველი ისრაელი მაგრამ ახალი აღთქმის ეკლესია ეს არის ახალი ისრაელი ახალი ისრაელი რომელი ახალი ისრაელი საქრისტიანო ისმაილის შთამომავლებზე მაინტერესებს არა თუ ვიცი თუ შემიძლია თქვა ვინ არის არაბების მამთავარი არაბების და მაგდან წამოსულებს ანუ პალესტინა თქვა პალესტინაც არაბული მოსახლეობა და კონკრეტულად ისააკის მოდმო როგორ არის ან ქალებს შორის არსებული ზიზღი აი შთამომავლობაში დაიწყო ძმებს მეგობრულად იყო ძმებს არა მე ნუ აი ანუ მაგორხალხის ზავი იდეაში შეუძლებელი გამოდის. სალას ხმხევან არნე უბრალოდ მინდა თემაში შემევიდა კიდევ სხვა ხევალი ცხოვრობ რა. სარამ ეიჩია თვითონ ხო? კი, სარამ ეიჩია. ისა მისი არჩევანი იყო. აი მოცემულობა გვეგარგება ჩვენ როცა მე-20 საუკუნის იმაზე გადავდივართ პიროვნებას უცალწევ წინ რა. და კონტრაქტზე მოსალაპარაკეთ რა, იმიტომ სარას არჩეული კი, სარას არჩეული იყო, მაგრამ მაგაში საფრთხო გაგება იყო ცალსახად. და მაგით ღმერთი გულისხმობა მაგამ. მადლობა.